საღამოშიდობის ეთერში წლის ბოლო პოლიტმეტრია ჩვენ ნახავთ რა თემებით დახურა წელი ქვეყანამ. შევეხებით ყველაზე მნიშვნელოვან თემებს: პოლიტიკას, მის ნიადაგზე მოზღვეულ აგრესიას, სასამართლოს ოკუპაციას. წლის ბოლო სიურპრიზი: უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებად წარდგენილი პირები, ნაწილი ძალიან საეჭვო კარიერით. წლის უცვლელი პრობლემა ოკუპაცია, მსხვერპლი და საოკუპაციო ზოლთან მუდმივი საფრთხის ქვეშ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები. წლის ყველაზე მძიმე საქმეები: სარალიძე მაჩალიკაშვილი 2019 უპასუხო კითხვებით და ქუჩაში ხვდებიან. წლის პოლიტიკური შედეგი: ახალი პრეზიდენტი, არჩევნების პროცესის ნეგატიური შეფასება და ქუჩაში გასული ოპოზიცია. წლის ბოლო აგრესია პათოსით, მეუღლის აქტივობებისა და მოსაზრებებისთვის დაისაჯოს პრიმა ბალერინა. წლის უცვლელი პოლიტიკური ველი: ბიძინა ივანიშვილის ნაბიჯი უკან პოლიტიკაში. მესმის რომ უკმაყოფილო ხართ. მიხეილ სააკაშვილის ნაბიჯები გაურკვეველ სივრცეში, საქართველოდან შორს. მე თქვენთან ერთად წამოვალ, არაფერს არ მიშნია. პოლიტმეტრში დღეს პოლიტიკური წელი, რომელიც ნამდვილად არ ყოფილა საუკეთესო. წლის ბოლო ყველაზე მძიმე თემა: უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებად წარდგენილი 10 კანდიდატურა, დასახელებული ნაჩქარება, ჩერჩეული გაურკვეველი კრიტერიუმები და რაც მთავარია, მათი ნაწილი ცნობილი თავისი მძიმე კარიერული დეტალებით 9+6 წლის მანძილზე. მიუხედავად იმისა, რომ საკითხზე შეშფოთება უმრავლესობის წევრებმაც გამოთქვეს და საკითხის განხილვა გაზაფხულისთვის გადაიდო, წელი ხელისუფლებამ ამ შეთავაზებით იგივე ხაზით დახურა, როგორითაც დაიწყო. გაგახსენებთ, რომ სულ ერთი თვის წინ საზოგადოებას ხმებს თხოვდა და პირდებოდა, რომ შეცდომებს გაითვალისწინებდა. ჩვენ დღეს ბევრი სტუმარი გვეყოლება. პირველი ნაწილი სტუმრები მინდა წარმოგიდგენ, თუმცა ერთი შემოგვერთდება. ხუხაშვილი რამდენიმე წუთში, გრიგოლ გეგელია მანამდე ისტორიკოსი ჩვენთან სტუდიაში. საღამოშიდობისა გრიგოლ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. რა კიღა, ეს არის ყველაზე აქტუალური თემა დღეს, რაც მე ვთქვი სასამართლო ნაწილის თემა. მაინტერესებს თქვენ როგორ აღიქვით ახლა ეს ამ 10 კაცის წარდგენა. ნაწილმა თითქოს გააპროტესტა, მაგრამ გასაგებია, რომ წარდგენა იყო ნებადართული. მათგან ან მისგან ვინც ასეთ ნებართვებს იძლევა ხოლმე. რა გზავნილია ეს თქვენთვის? კი ბატონო, მოგესალმებით საღამოშიდობის. შემაწუხებელი გზავნილია პრინციპში. ახლა თქვენ აღიშედგებათ შესავალში, რომ კი, მართალია გადაიდო და ეს წყირვალე სიახლე რომ გადაიდო და ყოჩახ ანადოლიძეს განსაკუთრებით, იმისთვის რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ბრძოლა ამ დღეებში, მაგრამ ფაქტი ხომ ფაქტად რჩება, რომ არა გარკვეული ხმაური საზოგადოებისგან, თავისუფალი საზოგადოებისგან და არა მხოლოდ იურისტებისგან და არასამთავრობისგან და ზოგადად თავისუფალი მოქალაქეებისგან, რომ არა ეს ხმაური, ისინი აპირებდნენ ამის გაკეთებას. ანუ რა გამოდის ჩვენ კვლავ ამ ესე იგი 9 წლის და 6 წლის შემდეგ ჩვენ კვლავ ცხოვრობთ ისეთ რეალობაში, სადაც დასაშვები არის, რომ ის ხალხი, ვინც შექმნა სააკაშვილის მახინჯი სასამართლო სისტემა და ზოგიერთი სააკაშვილობდეს მე მგონი უკვე ქმნიდა მახინჯ სასამართლო სისტემას, აი ეს ხალხიც კი წარმოიდგინეთ შეიძლება რომ კადრონ ჩვენ დღეს რომ უვადოდ გამწესდნენ. თითქოს არ გვეყოფოდა რომ მურუსიძე, რომელიც ყველაზე შემზარავ ერთ-ერთ საქმეში იყო ერთ-ერთი ჩამფარცხავი, ის ესე იგი უვადოდ გაამწესეს, ხო? ამიტომ წამოიდგინეთ, ესე იგი ჩვენ გვიყურებენ როგორც უბრალოდ სულელი ხალხის კოლექტივის, ვისაც შეიძლება ნებისმიერი რამ შეაპარო ჩუმად. ესე იგი ჩვენ არც მახსოვრობა გვაქვს, არც მორალის განცდა, არც პროგრესი გვინდა 30 წლიანი მანკიერებიდან. აი ამ თარგზეტრიალებს ყველაფერი, ხო? მათ სცადეს მოხარ გამოვიდა. დაპირება იყო გაცემული. როგორ ფიქრობთ, ახლა რა არის გათვლილი? რა თქმა უნდა, ეს გასაგები იყო, რომ შიგნითაც მე პირად საუბრობი მქონია თვითონოცნების წევრებთან, გარკვეულ ნაწილთან და აი რამდენიმე გვარის ხსენება არ მინდა ხა ძალიან პერსონიფიცირება წევდა ყველა მიცის ეს გვარები, მაგრამ შევთათ ვახსენებთ ალბათ, იმიტომ რომ კონკრეტულ ადამიანებზე არ არის საუბარი, აქ სისტემის ნაწილზეა საუბარი. გასაგებია, რომ ვიღაცები გააპროტესტებდნენ, ვიღაცები იტყოდნენ, რომ ეს დაუშვებელია, შესაძლოა გაზაფხულზე აღარც მოხვდნენ ეს ადამიანები ამ სიაში, მაგრამ ფაქტია ისიც, რომ ეს დაშვება მოხდა. აი, რაზე არის ეს გათვლილი, რომ შემდეგ ოცნება თქვას, რომ ეს არა და აღმოჩნდეს, რომ ამითი ქულის ჩაწერა მოხდა და ამასობაში შესაძლოა ვიღაცები გაძრუნდნენ პროცესში სამი გვარის მიღმა თუ ეს უბრალოდ დიდი გაუგებრობაა და მენეჯმენტის პრობლემა ისე ოცნების შიგნით.
მე ვერ ვიტყვი ნამდვილად მე შემიძლია ვივარაუდო მე არ ვიცი ცოდნის დონეზე ვარაუდი შემიძლია რასაკვირველია შემიძლია ვივარაუდო და ჩემი ვარაუდი არის ძალიან მარტივად ის რომ უბრალოდ არაფრის შეცვლის იმპულსი ქვეყანაში არ არის აბსოლუტურად არაფრის და ჩვენ ბოლო დროებში ვნახეთ ძალიან ბევრჯერ ჩვენ ეს ვნახეთ პირველ ტურამდე ვნახეთ პირველი ტურის შემდეგ და ვუყურებთ ყოველ დღე უბრალოდ ქართულ ოცნებას ისევე აღარ აქვს რაიმე შეცვლის იმპულსი ან შინაგანი რესურსი როგორც აღარ ქონდა გვიანდელ სააკაშვილს რამაც ის დაამხო და რაც აუცილებლად ასევე გამოიწვევს ქართული ოცნების დამხობას იმიტომ როგორც კი შენ კარგავ აი კრიტიკულ რეფლექსიას ელემენტარულ აღქმას რეალობის იმ წუთას შენ უკვე ადგახარ დაღბავალ გზას ჩვენ ისტორიულად მოგყარეს სამართლიანობა მოგყარეს პოლიტიკის განცდა მოგყარეს დემოკრატიის განცდა აი პოლიტიკა აშინებს ხალხს პოლიტიკა გონიათ საშინელი რამ რატომ იმიტომ რომ სამართალი არ ყოფილა ქვეყანაში არასოდეს ანუ საკვანძო რაც უნდა იყოს ინსტიტუცია რომელიც აი ამ ყველაფერს აერთიანებს ხო ძაფი რომელიც ქმნის რაღაც მორალურ ბედნიერ ერთობას სამართალი აი ამ ხალხმა მოსპო და დღეს ოდესაც მათ ეწინააღმდეგებიან ხო მაგალითად ანადოლიძე და სხვანი მათ პირიქით თავს ესხმიან და მათ გაწევაზე საუბრობენ იმდენად უტიფრები არიან დღეს ესენი უკვე ხო ანუ რატომ ესე იგი იმედი აქვთ რომ პოლიტიკურ კლასში მათ გააჩნიათ დასაყრდენი მათ რომ ამის იმედი არ ქონდეთ რასაკვირველია ამ დონეზე არ გაკატნიერდებოდნენ რომ კიდევ სხვისი გაწევა მოითხოვონ არათუ ის რომ საერთოდ გადაიმალონ და აღარც გამოჩნდნენ აღარასდროს არც სასამართლო სისტემაში და არც საჯარო სივრცეში ზოგადად ხო ამის სანაცვლოდ ისინი კიდევ აქეთ ებრძვიან ხალხს და აქეთ სამებენ ციელს შემოგვიერთდა სამშვიდობისა მადლობა რომ მოგზაინეთ ბატონო გია არჩევნებმა ჩაიარა რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებს ყოველდღე ვხედავთ ჩვენ ხელისუფლების მხრიდან გადადგმულს აი დღეს გვითხრეს რომ გაზი გაიაფთა მაგალითად 0 მართალია 14000-ით და ის აღმოჩნდა რომ ბიუჯეტმა უნდა დაასუბსიდიროს მაგრამ ესე შეიფუთა რომ გაიაფთა აქ მოსამართლეების თემა იქ ვიღაცა ნაძვის ხეს თავს ვიღაცა აუქციონებს ატარებს არც თუ ისე გამჭვირვალე მოკლედ რაღაცა სკაიპით თოლის ბაბუას ელაპარაკება და კი ბატონო სწორედ ეს მინდოდა მე თქვა ამ ნაბიჯებში თქვენ ხედავთ რაიმე ტიპის ახალ ტენდენციას რაზეც თქვა წინასწარ უკვე საუბრობდა ოცნება რომ რაღაცებს შეცვლიდა რაღაცებს ჩვენ გვახსოვს თვალწრემლიანი თხოვნა მოსახლეობის მიმართ რომ ეხლაც მენდეთ ხო ნუ სამწუხაროდ ტენდენციები არ არის მაინც და მაინც ესეთი ოპტიმიზმის საფუძველს არ ტოვებს პირდაპირ თქვათ ნუ განსაკუთრებით ეხლა რას ეკითხეთ საუბრობდა გრიგოლი, ნუ ეს საკითხი გახდა. ნუ შეიძლება ითქვას ქართული ოცნების ბოლო ტესტია ეს სასამართლო საკითხი, იმიტომ რომ პრეტენზიები არის სერიოზული, პრეტენზიები არის ყველა მიმართულებით, ხო? ნუ ეკონომიკური გამოწვევები, სოციალური გამოწვევები, გაზრდილი კორუფციული რისკები, რაზეც ბევრი ლაპარაკი იყო, ზოგადად დემოკრატიის ხარისხის დაცემა ქვეყანაში და ეს აჩვენა ამ არჩევნებმა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ გვირგვინი იყო ეს ბოლო სასამართლოს თემა, რაც მე მაინც მგონია რომ კარგია, იმიტომ რომ როდესაც რაღაც სერიოზული დაავადება გჭირს, ჯობია რომ ბოლომდე ამოიყაროს ყველაფერი, რომ მე ესე რომ ვთქვათ უფრო კარგად დაინახო რა გჭირს და მე დაიწყო ამის მკურნალობა, ხო? ну სამოყრის პროცესი არც თუ ისე ის არის რა ქვია უსაფრთხო ხელისუფლებისთვის. აი, რაზე თulis ხელისუფლება? ბუნებრივია, როდესაც მოხდა, აი, მაინც უნდა ვთქვა, ახლა ვერ გამოვა ამის გარშემო ჩინჩალაძე, მიქაუტაძე, გრიტიშვილი, როდესაც ხდებოდნენ ამ სიაში, ალანია კი ბატონო, ჩვენ ნაკლებად ცნობილი ადამიანებიც ყავს ამ სიაში. მე ვარ პირადად დღეს და გუშინ ვერ მოვასწარი ყველას ბიოგრაფიის შესწავლა, თუმცა ბევრი კითხვის ნიშანია თითოეულის მათგანში კარიერული თვალსაზრისით. როდესაც აი ეს ადამიანები მოხვდნენ სიაში, ეს რა თქმა უნდა იყო სადღაც კოორდინირებული, ხომ? ეს ვერ მოხდებოდა. მიქაუტაძის გადაწყვეტილებას ეს არ გავს, ხომ? და საბჭოს გადაწყვეტილებას. რაზე არის გათვლა? ეს გრიგოლსაც ვკითხე, თქვენი აზრით ბუნებრივია. ნუ აქ გათვლებზე აღარ არის საუბარი. იცით, უკვე კითხვა დგას უკვე ესე იგი ხელისუფლება სისტემის მძევალია თუ ხელისუფლება სისტემასთან არის გარიგებაში, ხო? ანუ ფაქტობრივად ორივე ცუდი ვარიანტია. ეხლა ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ერთიც უბედურებაა და მეორეც უბედურებაა. საქმე გვაქვს ან გარიგებასთან, ისეთი ტიპის გარიგებასთან, რომ ეს სასამართლო რაღაცებს აკეთებდა ხელისუფლების, ანუ პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებდა და მომავალში კიდე პირდება რაღაც შესრულებას და ეს შეიძლებოდა გამختارიყო გარიგების ნაწილი, ან არის მეორე, რომ ესე რომ ვთქვათ, კომპრომატის მფლობელია, მოდით ესე ვთქვათ, ხო, აი ამ ადამიანების წრე, ამ კლანის წრე, რომელსაც უკვე აქვს იმის უფლება, რომ ხელისუფლებას წაუყენოს თავისი პირობები და თავისი თამაშის წესებით ათამაშოს, ხო? ეხლა
ну, კიდევ რჩება მცირე შანსი, მცირე ილუზია იმისა, რომ თვათ ესე ცუდად არ არის საქმე და ხელისუფლებაში კიდე არის გარკვეული რესურსი იმისა, რომ ყველა თავის ადგილზე დააყენოს, მაგრამ მე რატო ვთქვი, რომ რას გულისხმობთ ივანიშვილში პირადად, იმიტომ რომ ეხა დანარჩენზე არასერიოზულია საერთოდ ლაპარაკი, ხო, იქ არავინ ყველა არარაობაა ფაქტიურად, ეს არის პარაზიტული სისტემა გარკვეულწილად, რომელიც მთლიანად პარაზიტირებს ბიძინა ივანიშვილის რესურსებზე, რომლის რესურსები აგრეთვე დღეს მდგომარეობით უკვე საგრძნობლად შეფერთხილია, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ივანიშვილს ჰქონდა ორი აქტივი. ერთი იყო სუფთა წმინდა წყლის რესურსული აქტივი და მეორე გარკვეული ლიდერული თვისებები, ანუ ის იყო უდაოდ ავტორიტეტი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ლიდერული თვისებები მან უკვე დაკარგა, აღარ აქვს იმ გაგებით, რომ რა არის ლიდერი, ხო, ლიდერი არის ადამიანი, რომელსაც აქვს უნარი პრობლემებს თვალი გაუსწოროს და გადაწყვიტოს ეს პრობლემები ამა თუ იმ ფორმით, ეს თვისებები მან ამ არჩევნებზე აჩვენა, რომ უკვე ფაქტობრივად მას აღარ აქვს. ნუ ბოლო-ბოლო იქამდეც კი მივიდა, რომ ტელეფონზე გვირეკავდა ყველას და გვეხვეწებოდა ხმაომეცითო, ხო, ნუ რაც ლიდერისთვის, ნუ ღრმათ არასერიოზული საქციელია, მოდით ესე ვთქვათ და იქ უკვე ძალიან კარგად გამოჩნდა ის სისტემური პრობლემა, რომელიც მას პირადად აქვს. ნუ ფაქტობრივად მისგან დარჩა მოლარე, რომელიც გარკვეულ სიკეთეებს არიგებს რიგში მდგომი ადამიანებისთვის, ხო? ეხლა ეს არის ზოგს თანამდებობას აძლევს, ზოგს რაღაც მერკანტილურ ოცნებებს უსრულებს და აი შემდეგ. ანუ ფაქტობრივად აქამდე დაეშვა ეს ყველაფერი, ხო? მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ მას არ შეუძლია ფორმაში მოსვლა. ანუ დაბრუნება იმ ლიდერული თვისებების, რაც მას ჰქონდა და ტესტია პირველი ფაქტობრივად იანვარ-თებერვალში მან თუ რაღაც ძალიან სერიოზული რადიკალური ცვლილებები არ დაიწყო, მე იქნება ძალიან გვიან. ცვლილებები საკადრო მიმართულებით პირველ რიგში თქვენ. არა, საკადრო ეს არის მეორე ხარისხოვანი. თვითონ მართლობის სისტემის ალგორითმი უნდა შეიცვალოს მთლიანად, იმიტომ რომ დღეს სასამართლო რო დავამთავრო ორი სიტყვით ამაზე ვიტყვი და მე ამას მოგახსენებთ, ხო? დღეს უკვე აღარ დგას ამათი მოსამართლის საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ბუდე, მთავარი ბოროტება, ინსტიტუციური ბოროტება არის იუსტიციის საბჭო. ანუ დღეს უკვე მოთხოვნა უნდა იყოს არა ამათი გადახედვა და ეხა მოდი კარგი ბიჭები მოიყვება თვითონ იუსტიციის საბჭოში ვინ არიან ხო ეს ადამიანები გრიტიშვილი არ იქნება არ ვიცი ვიღაცა კაჭკაჭიშვილს მოიყვანა ნუ არ ვიცი ეხა ხო ბევრი ფრინველი არსებობს და გვარებს მიუსადა რაღაცას იზამენ მე რა ვიცი ხო აქედან გამომდინარე ბუდე და მთავარი უბედურება არის იუსტიციის საბჭო. აი ეს იუსტიციის საბჭო არის გასაშვები ჯოხით პირდაპირ გეტყვით. ავგიას თავლად იქცა. და ამის არაერთი სიმპტომი იყო. პირველი შემთხვევაა, ეხა. თუ მურუსიძეზე როცა ვსაუბრობ, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? აი სტრასბურგის სასამართლო გავიხსენოთ, ხო? რა თქვა სტრასბურგის სასამართლომ გირგულიანის საქმეზე? გირგულიანის თემა რო ესე აინტერესებს ხელისუფლებას და ბოდიშე დროშაზე რო აღმართეს, ხო? ვითომ ნაციონალურ მოძრაობასთან ბრძოლის იმას. რა წერია რომ ხელისუფლების ყველა შტო ჩართული იყო დანაშაულის დაფარვაში. ერთ-ერთი დამფარავი პირადად მურუსიძე იყო და მურუსიძე და აი ეს კლანი, მისი კლანი მართავს დღეს მთელ ამ პროცესს, ხო? რა მნიშვნელობა აქვს ეხლა გრიტიშვილი და ჩინჩალაძე თუ არ იქნება უარესებს ვერ იპოვიან? თუ ცოტაა სასამართლოში კაცი უარესებს პრობლემასთან მივდივართ ხომ? აი ეხლა რა შეიძლება გადავდივართ ამაში ან გადალახული ერთჯერადად კრისპერობებში რამდენად შეიძლება გააცნობიეროს ან თუ გააცნობიერებს წავიდეს მე ხელისუფლება ამ სისტემის ხელიდან გაშვებაზე იმიტომ რომ ახლა თუ კი ოდესმე ჭირდებოდა ახლა ყველაზე მეტად ჭირდება სასამართლო ლოგიკას თუ მივყვებით სასამართლო რისთვის ჭირდება მოდით ესე საკუთარი თავისთვის საკუთარი კონკრეტული რაღაცა ჩვენ არჩევნებში საზოგადოებამ ამ ხელისუფლებას თვალი დაუხუჭეთ ძალიან ბევრ საშინელებაზე ხო ძალიან ბევრ საზიზღრობაზე პირდაპირ ვიტყვი იმიტომ რომ აი ის რაც ვნახეთ ის მანკიერება ანუ ფაქტობრივად არ დატოვეს არანაირი მეთოდი რაც არ გამოუყენებიათ ხო ასეა ბინძური მეთოდები მაქვს ხედველობაში ჩვენ ამაზე თვალი დაუხუჭეთ. რატო დაუხუჭეთ თვალი? იცით რომ უარესის მოსვლის განცდა გაგვიჩნდა და ამიტომ დაუხუჭეთ. ხელისუფლება თუ ფიქრობს რომ ჩვენ ვერ შევამჩნიეთ და გავატარეთ, ესე არ არის, ხო? ჩვენ ვაპატიეთ, მაგრამ ეს იყო ბოლო პატიება, ხო?
იმის სანაცვლოდ რომ გამოვიდნენ კიდე ადამიანები და გვითხრეს რომ აი ეხლა რაღაცას ეხლა გავაკეთებ და მოგვეფერენ ესე რომ ვთქვათ ხელები დაგვიკოცნეს თქვენი მუხლების ჭირიმე ბოლოჯერ მომეცი შანსი და მე რაღაცას ვიზამ ხო შენ რო შანსს მისცემ და მეორე დღეს ჩინჩალაძეს რო გამოგიცხადებს რა ჭკუაზე შეიძლება დადგე რა ხო აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ გამომდინარე იქიდან რომ აი ეს აცდენა ინსტიტუციური უწესრიგობა, ინსტიტუციური ვაკხანალია რაც ქვეყანაში არის, ხო, თუ ეს არ დამთავრდება, ვერც რეფორმირება ვერ დაიწყება. სურვილის შემთხვევაშიც კი. აი ბიძინა ივანიშვილს დღეს რო გაუჩნდეს სურვილი რომ მართლა რაღაც კარგი რაღაცები აკეთოს, ხო, აი რა ჩვენ გვინდა და რის გამოც ავირჩიეთ თავის დროზე და რის გამოც მე პირადად მის გვერდზე ვიდექი და არც თუ შორს ვიყავი, ხო? აი ამ ყველაფრის გაკეთება რომც მოინდომოს, მან უნდა დაიწყოს ინსტიტუციური წესრიგის აღდგენით, ანუ ძალის ცენტრი და ინსტიტუციური ცენტრი უნდა მოვიდეს თანხმედრაში. ჩვენ ხშირად გვილაპარაკია ამაზე და მე ვამბობდი რომ მას კენჭი უნდა ეღარა პრეზიდენტად. ეხლა ეს ჩემი რაღაც სურვილები კი არ იყო პირადი სურვილები, ხო? ეს იყო იმის მცდელობა, რომ ეს ინსტიტუციური წესრიგი დაბრუნებულიყო ქვეყანაში, რომ გასაგები ყოფილიყო სისტემა, ფორმალიზებული ყოფილიყო და ესე რომ ვთქვათ, ეფექტურობა შეეძინა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. როდესაც გადაწყვეტილების მიღება არ ხდება ინსტიტუტების შიგნით, ხო, ესეც სისტემა ვერ იმუშავებს ვერასოდეს. რაც არ უნდა კარგი მანქანა ყავდეს, თუ ბოდიში და ძრავი შიგნით არ დგას და სადაც გვერდზე დგას, ის მანქანა ვერასოდეს ვერ გაივლის რა. რაც არ უნდა კარგი ძრავი იყოს და რაც არ უნდა კარგი მანქანა იყოს. დღეს რჩება ერთადერთი შანსი, რომ ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდეს პრემიერ-მინისტრის რანგში, აღდგეს ინსტიტუციური წესრიგი, რადგან ის არის მაინც ყველაფერზე პასუხისგებელი ამ ქვეყანაში და თვითონ აღიარა, როდესაც თქვა, რომ დანარჩენი ჩემზეაო, ხო თქვა, ჩვენზე არ უთქვამს მას. მან თქვა, ეხა ჩემზეაო, რაც გავაკეთებო. გვერდიდან უნდა კეთება, დისტანციური პულტით არ გამოვა ესე რა. დაჯდეს პრემიერის კაბინეტში ინსტიტუტი დაალაგოს, გასაგები გახდეს ვინ არის და ვინ რაზე აგებს ამ ქვეყანაში პასუხს და მე ვილაპარაკობთ ყველაფერი დაარჩეს. აი თქვენ თქვით რომ უარესის მოსვლის განცდა იქნება, იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი, როდესაც თქვათ ეს ხმები მიიღო ოცნება. მეინტერესებს ეს განცდა შეიძლება სულ იყოს. მით უმეტეს ვიდრე არსებობს მეორე პოლუსი მისი ლიდერით, ხომ? რამდენად შეიძლება ამაზე გათვალოს კიდევ მომავალ არჩევნებში, რომ ძალიან სწრაფად მოვა, მალე გადის ხოლმე ეს არჩევნებიანი პერიოდი, ამ შემთხვევაში 2 წელია, მაგრამ მაინც ცოტაა. რამდენად შეიძლება გათვალოს ოცნებამ იგივე ვთქვათ ფორმატზე, იგივე მოცემულობაზე, რომ აი არის აგერ მეორე პოლუსი და სულ იქნება და მე შემიძლია რომ ყოველთვის თქვა რომ მე თუ არა ეს მოვა და მაშინ იქნების სულ გამარჯვებული. ხო, ეს ჩვენი ტრაგედია, რაც უამრავ ჯაღმიჩოს უკვე მათ შორის ამ თქვენს ეთერში და ყველგან სხვაგან, მეც მათ შორის და უამრავ სხვა ადამიანს, ეს ტრაგედიაა ქართული პოლიტიკის, ამათო გამოიჭირეს პოლიტიკა ორივე ძალამ, ნაციონალურ მოძრაობამ და ქართულმა ოცნებამ, მათ დანაწილებული აქვთ ეროვნული სიმდიდრე, სკამები პარლამენტში, გავლენები ბიზნესებზე, გავლენები სხვადასხვა სფეროზე და ასე შემდეგ. მათ რეალურად ორივეს აწყობს იდეალურად, აი ეს წყობა რაც ახლა არის და რატომ უნდა აწყობდეთ? იმიტომ რომ ორივენი არიან ძალიან მშვიდად და სტაბილურად. ერთადერთი გამოსავალი აქედან ისევ და ისევ არის ნამდვილად განსხვავებული და მესამე ტიპის პოლიტიკა. ისევ და ისევ მესამე არ არის აქ ნუმერაციული, იმიტომ საქართველოში უამრავი პარტია არის, მესამე არის აქ შინაარსი, რომელიც ორივეს განუდგება და ორივეს ეტყვის, რომ ისინი არიან წარსულის ვარიანტები. რა თქმა უნდა, ის ინტერესში არ არის, რა თქმა უნდა, ამაზე იქნება ძალიან დიდი წინააღმდეგობა ორივესგან. სავარაუდოდ ორივე თავს დაესხმის რაღაც ახალს, რაღაც მესამეს, რომ იმასთან გაარიგოს, ის მოაშტონ, რასაც ქვია და შემდეგ დაიწყებენ ისევ საქართველოს ერთმანეთში გადმონაწილებას. მაგრამ თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდე, სანამ არსებობს სააკაშვილი მისი ამ ფორმით და ნაციონალური მოძრაობა ამ დისკურსით და ორგანიზების ამ ფორმით, რასაკვირველია ივანიშვილი ეცდება რომ ეს გამოიყენოს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი რესურსი რაც მას დარჩა და დავეთანხმებ ბატონ გიას, ის არის სრულიად აცილი რესურსებისგან, ხო? აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ბევრი ფული აქვს, ხო? ეს ბევრი ფული ხო პირობით იცნება არის, მით უმეტეს პოლიტიკური ფული, ხო? ეს აქტივი რო აქვს, ასე შემდეგ სანიშნავს, რომ ბევრი ფული აქვს იმისთვის, რომ ხა სალომე ზურაბიშვილს ისევ უყიდოს რაღაც გაპატიეთ. სალომე ზურაბიშვილს კვლავ უყიდოს პირველია, ესე იგი. გაპატიეთ. ხა პირველია გაპატიეთ. ხო, ანუ ეს ანიშნავს, მას ვთქვათ, ბევრი ფული აქვს, რომ იყიდოს 2020 კვლავ, ხო ვთქვათ იმ გაგებით, რომელთაც მან ფაქტიურად იყიდა აი ეს ესე იგი მეორე ტური, ის ვეღარ შეძლებს ამას. ამიტომ თუ მას მხოლოდ ამაზე აქვს ესე იგი გათვლა, მაშინ ის უბრალოდ ძალიან ღრმად ცდება და რისკავს თავის პოლიტიკურ სტაბილურობას თავიდან ბოლომდე. ამიტომ მის ადგილას დავიწყებდი ძალიან დიდ რეფორმებზე საუბარს.
საუბარს. დაგეთახმებით ასევე იმაში, რომ დავბრუნდებოდი პოლიტიკაში მის ადგილას აუცილებლად და ახალ იდეებს წავახალისებდი, მაგრამ რამდენად გამოვა ეს არის კიდევ სულიად სხვა საკითხი. რესურსი არისო დარჩენილიო ეს რაღაც იდეების რესურსი შეიძლება იყოს. არა, იდეების დარჩენილი რასაც თქვენ ახლა გულისხმობთ. არა, რა არის რეფორმების რეალური რაღაც თანამედროვე მიდგომების განვითარების რა არის ეს იმ პერიოდში როდესაც ჩვენ ერთად ვიყავით ხო მას ეს თვისებები ქონდა ნამდვილად ხო ეს არ იყო ჩვენ არ მუშაობდით ესეთ ვერტიკალურ რეჟიმში როგორც ეხლაა ხო ის არის მარტო ოლიმპზე ფაქტიურად და სხვა შორის აი იმ ეგრეთ წოდებულ ქართული ოცნების ელიტასაც ძალიან ხშირად არ ეკონტაქტება ესენი რაღაც რელიგიათ იქცა ეს ყველაფერი ეკლესიაში დადიან და ნიშანს ელოდებიან რაღაც ხილმა გამოთხორცნოს ან რაღაცა ესე ცდილობენ რომ მიხვდნენ რა ესიამოვნება ბიზნეს ის კი არა რომ რამე კარგი გააკეთონ და ამით თავი მოაწონონ ესე არ არის ლაპარაკია რომ მიხვდნენ აი რაღაც ნიშნით ხო რაღაც ესე რომ თქვა ბუნებრივი მოვლენისგან გამომდინარე რა ესიამოვნება რომ ის გააკეთონ აი ესე მანკიერად მუშაობს ეს ყველაფერი შესაბამისად ის ესე რომ თქვა თუ აღიარებს და მან აღიარა ეს რომ პრობლემა აქვს მან ის უნდა დაუბრუნდეს ჩვეულებრივი ადამიანის ესე რომ თქვა მდგომარეობას ადამიანურ მდგომარეობას შექმნას ჰორიზონტალური სისტემა მოусმინოს სხვა ადამიანებსაც და დისკუსიაში როგორც მაშინ იყო ბრეინშტორმინგის საფუძველზე ვიღებდით ჩვენ გადაწყვეტილებებს არც ერთი უნიტარული ერთპიროვნული გადაწყვეტილება ბიზნესმენიშვილს მაშინ არ მიუღია მეცაც გეტყვით რაღაც გადაწყვეტილებას რო იღებდა მირეკავდა და მეუბნებოდა ხოლმე რომ ამას ვაპირებ და შენ რას ფიქრობ ხო აი ესეთი ურთიერთობა იყო და ეს მას შველოდა მას შემდეგ რაც მან ირწმუნა რომ ის არის ჭეშმარიტების მფლობელი და მას ჭირდება მხოლოდ მსახურები, მონები და სხვა მომსახურე პერსონალი აი იქიდან წავიდა მისი საქმეც არც თუ კარგად მაგრამ მისი საქმე ეხა ეს მისი პირადი საქმეა და ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით მაგრამ ქვეყნის საქმე წავიდა ცუდად იმიტომ რომ ამ წლის ბალანსი აი თუნდაც ამ წლის ბალანსი რო შევადგინოთ რა მივიღეთ ჩვენ შევადგინოთ კი ხო გაზრდილი სოციალური რისკები ხო ანუ რომ გვეუბნე რაღაც გაუგება რაღაცებს რო ლაპარაკობს ეკონომიკის მინისტრი ბოლო კვირაში ხო ძალიან ბევრი მარგალიტი ძალიან მარტივი ინდიკატორი არსებობს ამაზე არ უნდა ეხა დიდი ეკონომისტობა ხო არ მომხდარა შემოსავლების ინდექსაცია სამხარებლო კალათა დამძიმდა ანუ საშუალო სტატისტიკური ქართველი გაღარიბდა ძალიან მარტივი ფორმულა ამას არ უნდა ბევრი თვლა და რაღაც სტატისტიკის მოშველიება და ასე შემდეგ ხო ფასებმა იმატა შემოსავლების ზრდა არ მომხდარა დამთავრებულია თემა ხო კორუფციული რისკები რამდენი რამე მოვისმინეთ ჩვენ ბოლო პერიოდში რაც პასუხი არ გაცემულა მე არ ვამბობ რომ ეხა ყველგან კორუფციაა მაგრამ სრული დუმილი ხელისუფლების მხრიდან ხო ანუ უკვე რჩება განცდა რომ ესეც რაღაც სისტემური დანაშაულის ფორმას იძენს კი ეხა ვიღაცეები შეიძლება დაიჭირონ ესე რომ თქვა კონდეთ მცდელობა მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმიტომ რომ სისტემური პრობლემა სისტემური პასუხი ჭირდება დემოკრატიული დემოკრატიზაციის კუთხით უკან გადადგმა აშკარად უკან გადადგმული ნაბიჯი ხო? დიახ, აი ეკონომიკის მინისტრი ახსენდა თქვენ და ეს რაღაცნაირი მართლა არ ვიცი შეფასება ძალიან რთულია, მაგრამ აი დღეს საქართველოს ეკონომიკა არის ორჯერ მეტი ვიდრე იყო საბჭოთა კავშირის დანგრევამდე. მაგალითად განცხადდა. საბჭოთა კავშირის დროს სხვა შორის მეფის რუსეთის ეკონომიკას ადარებდნენ 1913 წელს ადარებდნენ საბჭოთა კავშირის ეკონომიკას და რამდენჯერ გაიზარდა ამას ზომავდა. ნასწავლი ეკონომიკა ამკაცდა რა ქნას ახლა. ლარის ვარნას ფიზიკის და ეკონომიკის კანონები ეწინააღმდეგება მაგალითად. რა ასეთი ტიპის განცხადებებია ბოლო დღეებში ის არის სოციალურ ფიზიკა რა შუაში მათემატიკა რო ეთქვა კიდე მესმის მაგრამ აი ფიზიკა რა შუაში იყო ხო? არავის ესაზრე არ ეს ხო აი ძალიან დიდი სიბრიყვია აი რა შუაში იყო ფიზიკა მათემატიკა ეთქვა რა თლას მაინც უკავშირდება ფიზიკა რა შუაში იყო საერთოდ რა აი მაგალითად აი როგორ შეირჩა გიორგი ქობულია თავის დროზე ძალიან საინტერესოა აი ან როგორ შეირჩევა შემდეგი თუ კი ეს აუცილებლად სავარაუდოდ არ გაგრძელდება დიდხანს ასეთ პერიოდ ჩანს გახდება ივანიშვილი თუ არ გახდება რა მნიშვნელობა აქვს არა აქვს მნიშვნელობა მე ამიტომ გითხარით რომ ჩვენ გვაქვს მართლობითი სისტემის კრიზისი, სისტემური კრიზისია ეს. ეს არ არის პერსონალიების საკითხი, თვითონ მართლობის ალგორითმია შესაძლებელი. მე როდესაც გითხრა საუბარი მქონდა ივანიშვილის გაპრემიერებაზე, ეს კი არ არის ყველა პანაცეა კი არ არის და ყველა პრობლემა ამით კი არ წყდება, ეს არის დასაწყისი. ეს არის ინსტიტუციური წესრიგის აღდგენა.
ხო მისი დაბრუნება იძლევა შანსს, გარანტია კი არ არის, შანსს იძლევა რომ ეს გააცვეთილების მიღების პროცესმა, ანუ მართვის პროცესმა შეიძინოს ეფექტურობა და მე რა თქმა უნდა გუნდით შესაბამისი უნდა დაკომპლექტდეს, ხო? სადაც სოლიდარული პასუხისგებლობით იქნება ყველა გამშვალული, პროფესიონალურ თვისებებსაც უნდა აკმაყოფილებდნენ, რა თქმა უნდა, ხო? ზნეობრივ სტანდარტსაც უნდა აკმაყოფილებდნენ და რაც თავარია გუნდური პრინციპით უნდა მუშაობდნენ. დღეს ხო თავების მარხვა გახარია იმ დღეს აი რო გამოვიდა პარლამენტში ხო ყველაზე მეტი მტერი იცით სად გაიჩინა ქართულ ოცნებაში ეხა გახარიასთან თავისი ესე რომ თქვა აი შიგა სტანდარტით მე არ შევაფასებ ხა გახარიას გარედან როგორ ჩანდა ხო იქ მინუსებიც დავინახე პლუსებიც მაგრამ შიგნით ხო მაგარ ბიჭობაზეა ეხა ისა რა ქვია შიგნით არის მაგარ ბიჭობის სტანდარტი თავყობას დაგამტრევდა ვინ მაგრად გამოეკიდება და ზურგში ვინ ჩაცხებს და აი ამ საგიჟეში ცხოვრობენ ეხა შიგნით ამაზე არიან აწყობილები იმიტომ რომ აქვთ განცდა რომ არჩევნები მოიგო ამან აი ამ ესე რომ ვთქვათ ფსევდო ვაშკაცობამ და აი ამ ეს არის მთავარი ტრენდი ახლა ქართულ ოცნებაში რომ ვინ უფრო მაგარი ბიჭია და გახარია რომ მაგარი ბიჭი გამოჩნდა იქ ვისაც მაგარ ბიჭობაზე ქონდა პრეტენზია ხო ძალიან შეწუხდნენ და აი ძალიან ბევრი მტერი გაიჩინა მოკლედ ქართულ ოცნებაში აი ამ მარაზმში ვართ ხო აი თქვენ რომ მეძახით რაღაც ამ შეცვლის აუცილებლობას ხომ რასაც ამბობთ აი ვერტიკალის აი ამ ალგორითმის ხო ასე თქვით იქ თუ ისევ აი რა სად უნდა იპოვოს ბიზნესმენშულმა კადრები მოთ ასე დავსვათ კითხვა ის იცნობს თავის გარემოცვას იცნობდა თავის უსაფრთხოების ჯანდაცვის მიმართულების ბიზნესების მიმართულების თქვათ კონკრეტული ჩინოვნიკები ბანკის საბანკო სფეროს საქველმოქმედო მიმართულების ადამიანები არიან ახლა სულ მინისტრების პოზიციებზე ხომ ეს რესურსი ამოწურულია სად უნდა ეძებოს მან კადრები ძალიან მარტივია საქართველოს საკმაოდ მდიდარია კადრებით ხო შერჩევის კრიტერიუმებზე აქვს საუბარი რა პრინციპით არჩევ ეხლა 2012 წელს ომში რო შევდიოდი ჩვენ ხო იპოვა მაშინ ხო მოძებნა ხო მე გახსოვთ რომ პირველი ადამიანი ვიყავ ვისაც დაუძახა და სადღაც ხომ ტელევიზორი ხო საერთოდ არ მიცნობდა და არც იცოდა ჩემი აზრით ტელევიზორში გიყურებდი სამი თვეო და იქიდან აგარჩიო ესე მითხრა აი ესე დაიწყო საუბრებელი იყო და მომავალი თავისი გუნდი მაესტროს საუბრების შეერჩა მაქვს ეს ინფორმაცია ამ გუნდმა მაშინ შედეგი ხო დადო და საკმაოდ რთულ ვითარებაში ხო ეს არ იყო მარტივი ვითარება ეს რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი იყო ამის უპირობო ლიდერი და ამას არავინ არ უარყოფს და ესე რომ ვთქვათ ის იყო მთავარი მამოძრავებელი ძალა და გადამწყვეტი როლი ითამაშა მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი როლი ქონდა ყველას ხო ჩვენს გარეშე ის ისევ ვერ გააკეთებდა იმას ან თქვენ მას ურჩევთ რომ გაიხედოს გამოიხედოს გაცდეს თავის პრინციპი თვითონ ალგორითმი მართვის ალგორითმი ის რომ დაჯდება კაბინეტში და განცდა რომ გაუჩნდა მან შვენივრად იცის მან მართლა იცის მენეჯმენტი მართლა ისე კი არა რომ არაფერი არ იცის კაცო ძალიან ნიჭიერიც არის და ძალიან კარგად იცის უბრალოდ ეხა ჩათვალა რომ ის არის ზე ადამიანი აი ეს არის მისი მთავარი პრობლემა ანუ ის აღმოჩნდა ზე ადამიანის პოზიციაში და იფიქრა რომ 100% ჭეშმარიტებას ფლობ მე დარჩენი ყველა შესრულება დავალება მეტი არაფერი ან ცოტა მიუშვებ და შევხედავ რას იზამს შეიძლება რამე თავში წამოვარტყავ. აი ამ პრინციპებით, ამ ალგორითმით ქვეყანა არ იმართება, ხო? ამით შეიძლება შეფესე მართო კი ბატონო, მაგრამ ქვეყანა ეხა ამ პრინციპით რომ პრემიერს დავნიშნავდა, თუ სადმე ფეხი დაუწდა, მე წიგს ამოვკრავ, ხო? ესე არ გამოვა არაფერი. კი ბატონო, აი აგრესია ახსენეთ თქვენ რომელიც თქვით რომ გამარჯვების წინაპირობად აღიქვა და ერთ-ერთ მთავარ ფაქტორად ხომ ოცნებამ. ეს აგრესია არსად იკარგება, ხო? მე რჩება საზოგადოებაში ჩვენ ხედავთ ტრადების დაპირისპირება, ახლა საზოგადოებრივი. როგორ ფიქრობთ თქვენი, თქვა ცოდნით, ხედვით, მოლოდინით ეს აგრესია რაც ერთჯერადია, თუ ეს არის რაღაცა განგზობითი ფორმატის, რომელიც შეიძლება უფრო მძიმედ დასრულდეს. ეს მხოლოდ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას არ შეეხოს, არამედ საზოგადოებრივ სერიოზულ პრობლემას ჩამოყალიბებს. ეს ძალიან საშიში ცუდრემარია ეს ზოგადად ეს აგრესია ტენდენცია, ეს ერთი ეს 30 წელია ფაქტობრივად სულ გვაქვს. აი ეს იგი კომპრომატების ბრძოლა, პირადი ცხოვრების შემოტანა პოლიტიკურ ბრძოლაში და სხვა ესეც ხომ იმას გამოხატულება, აი ცოლქმრობის საკითხის შემოტანა მაგალითად, ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ითხოვენ მაღალი კალიბრის პროფესიონალის წასვლას თანამდებობიდან, მხოლოდ იმიტომ რომ ის არის ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციონერის ამაზე მაგალითად მინდა ვკითხო ესეთ თემები თუ არის მამებლური ივანიშვილისთვის ის რას ფიქრობს, აი ვინც ამას აკეთებს, ეს მოწონს დაგიბრუნდებით ახლა მე შეიძლება კრიტიკულად უყურებდე, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი აი ამ კუთხით არის
არის ძალიან ლიბერალური, ხო? მას აქვს თავისი პლუსები, კაცო. ჩვენ თუ შედარებით ანალიზს დავიწყებთ, ის საკმაოდ ჰუმანურია იგი ოპონენტების მიმართ, ხო? მით უმეტეს ანიაშვილის შემთხვევაში მისი ხელდასმული რო იყოს ეს ყველაფერი მე ამას უბრალოდ გამოვრიცხა, მასე ძალიან არ მოეწონებოდა. ეს არის პატარა კაცების მოფიქრებული, ძალიან ბინძური, ბანალური სპეცოპერაცია, ხო? ვიღაცის სასარგებლოდ ვიღაცა ჩამოვიდა, მე ხა ზოგიერთი პატარა გოგო, ხო? ჩემი მეგობრის შვილი, არ მინდა გვარებზე ლაპარაკი, ხო? მე იმისთვის არ მიბრძოლია ხო? აი ჩირგვებში რო იჯდა მთელი ოჯახი, როცა მართლა საომარი იყო და დღეს უკვე ხელისუფლებაში მყოფ, ესე რომ ვთქვა, ხელისუფლების კანდიდატს რომ ხარი დაუჭირა და ერთი-ორჯერ წაიმღერა, დიდ მებრძოლად გამოაცხადა თავი და მე იმისთვის არ მიბრძოლია, რომ ვიღაცა სადღაც ასე შემდეგ და მე შეურაცხყოფას ამ დონეზე დავეცით, ეს რა არის, ხო? ეხლა ესენი არიან ადამიანები, რომლებიც იყვნენ 37 წლის მამოძრავებელი ძალა. ესეთები სხვაები კი არ იყვნენ. ზუსტად კოპირებულები არიან, ხო? აი ის უბედურება, რაც 37 წელს ტრიალებდა, როგორ იყო ეხლა რა სტალინი იჯდა და ესე იყო, აი ოქიტაშვილები და ვიღაცები ანონიმკებს წერდნენ. ან ზოგი გამოდიოდა და ხმამაღალ ლაპარაკობდა, მე ვიღაცას ხვრეტდნენ, ხო? დღეს აბედნიერო დახვრეტები აღარ არის. მაგრამ ესეთი ადამიანები, რომლებიც აი ამ საშინელების, ესე რომ ვთქვათ, ისინი მამოძრავებელი ძალა ხდებიან, დღესაც მრავლად არის. უკაცრავად გაგაწყვეტინეთ გრიგოლ, აი სწორედ ეს მინდოდა შეგეფასებინათ ეს თემა, იმიტომ რომ ჩემს როგორც მოქალაქისთვის მაგალითად ძალიან რთული იყო ამისი მოსმენა, რომ მეუღლის ხედვების გამო, კი ბატონო, მეუღლის ხედვების გამო მეუღლეს უთხრა, რომ შეიძლება ის არ იყოს სწორ ადგილას დანიშნული ან აბსოლუტურად გადახვით ორივეს და კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვანთ, ოღონდ მე ვინმე უნდა დამწამოს, აქვე ვიტყვი, რომ ნაცისტო გერმანიას არ ვადარებს საქართველოს არც ერთ ისტორიულ პერიოდს როგორც ასეთი, მაგრამ აი როგორც ვთქვათ ბოლშევიზმის დროს იყო ერთი ცნობილი ისტორიკოსია იან კერშო, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავტორიტეტია ესე იგი ჰიტლერის გერმანიაზე და ამბობს რას, რომ ჰიტლერის გერმანიაში გამოიკვეთა ერთი ძალიან საინტერესო ტენდენცია, რასაც ის უწოდებს პირობითად კუმულაციურ რადიკალიზაციას, ანუ შეგროვებით, დაგროვებით რადიკალიზაციას. ეს რას ნიშნავს, რომ ესე იგი ყველა სხვადასხვა შტო, ყველა სხვადასხვა საფეხური ებრძოდა ერთმანეთს იმისათვის, რომ კიდევ უფრო რადიკალური იდეა შემოეტანა, რომ ფიურერისთვის ესიამოვნებინა, ხო? და არის ერთი მოსაზრება, რომელიც ამბობს, რომ ესე იგი ებრაელთა მასობრივი დაპატიმრება და დახოცვა სწორედ ასე დაიბადა ეს იდეა, ხო? ისინი ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ აი ეს ნაცისტები იმაში თუ ვინ უფრო ასიამოვნებდა ლიდერს. ეს ხა მე არ ვამბობ, რომ ლიდერმა საერთოდ არაფერი არ იცოდა და ეს მითები ხო, რა თქმა უნდა, ხა ჰიტლერმა საერთოდ ყოფილი იცოდა, მაგრამ აი ეს პრინციპი არის, რომ როგორ ვასიამოვნებთ, თქვენ ამბობდით ზუსტად 2 წუთის წინაც იგივეს, ხო? როგორ ვასიამოვნებთ ბიძინას უფრო მეტად. აი ხლა ეს პარადიგმა დომინირებს, ხო? და ყველაფერზე წავლენ. ოღონდაც, აი ესე როგორც რიგში ხარენ, ჩამდგარი მართლა თქვენი მეტაფორის არ იყოს, ფულისთვის და გავლენისთვის ყველაფერზე წავლენ აბსოლუტურად, მაგრამ საბედნიეროდ ვარსებობთ ზოგადად და ეს ვარსებობში გულისხმობს 60%-ს სადღაცას ამ ქვეყნის, რომელიც საბოლოო ჯამში ყოველთვის ზომიერებას ემხრობა, მხარეს არ იკავებს, ესეთი ადამიანები ვარსებობთ, ამიტომ ეს ძალიან შორს ვერ წავა, მაგრამ თქვენ კითხვას დაუბრუნდე, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს, აი ამ ზიზღს, ამ აგრესიას აქვს ბევრად უფრო უარესი ეფექტები, ვიდრე არის მხოლოდ ერთი და ორი პარტიის საქმედ ყოფნა, ხო? ესენი ილექება მომავალ თაობებში მათ შორის, რომელიც უყურებს ძალიან ბევრ შოუს, ეს ილექება ყველა ჩვენგანის ცნობიერებაში და რაც ყველაზე შემზარავია, ალბათ, ეს იქცა პოლიტიკის სინონიმად. აი ეს განცდა, რომ პოლიტიკაში ჩართვა ნიშნავს აი ამაში ჩართვას, აი ამ დოხში ჩართვას და ეს ასე არ არის. ვიმეორე პოლიტიკა მოგპარეს, პოლიტიკის კლასიკური გაგება მოგპარეს, პოლიტიკა უნდა ყოფილიყო ხალხის შესახებ, აი ეკონომია ქვია, როგორ გამკარგოთ ჩვენი ცხოვრება, როგორ იყოს უკეთესი, ხო? საჯარო სივრცე, რომელიც მიტაცებული არის, ხო? უბნებს ანგრევენ, თხრიან, არ ვიცი, აღარ დარჩა ადგილი, სადაც კორპუსი არ ჩაუდგან, თაწმის პანთეონი ჩამოვარდება მალე, სავარაუდოდ, იმიტომ გამოთხარეს და გამოთხარეს. არ ვიცი, უამრავი სხვადასხვა რამ, ხო, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, აღარ ვახსენებ გაჭირვებას, რომელიც უარესდება, აღარ ვახსენებ გულგრილობას, რომელიც არის ცალსახად ქვეყანაში და ამ დროს გვთავაზობენ აი ამ შოუს და ამ შოუს უბრალოდ უნდა განუცხადოთ უარი, ეს ვიცი, შეიძლება რთულად ჩანდეს, მაგრამ შესაძლებელია უარესი ბევრად რთული რაღაცები მიღწევა პოლიტიკის ისტორიაში კაცობრიობის და ამ აგრესიას უნდა განუცხადოთ უარი, იმიტომ ამ აგრესიას ისინი სანახაობად გვთავაზობენ, რომ ჩვენ გავერთოთ, რომ დაგვავიწყონ ყველაზე მთავარი პრობლემები, რომ დაგვიმახინჯეს ქალაქი, დაგვიმახინჯეს ქვეყანა, ეკონომიკა არის საკმაოდ ცუდ დღეში, არ არის არანაირი იმედი, რაც უარესია. ეროვნული განვითარების ხედვა აღარ დარჩა. აი საით მივდივართ, როგორც ხალხი, 19 წელი დგება, გადის ამდენი წელი უკვე, რაც დამოუკიდებელი ვართ, ვეღარ ვიტყვით, რომ ჩვენ აღარ
ვართ რაღაცა ვეღარ ვიტყვით ჩვენ ვართ პატარა ესე იგი ახალგაზრდა დემოკრატია აღარა ვართ ახალგაზრდა არ შეიძლება რომ ხა 60 და 70 წლის თავზე ვამოვიდეთ რომ ახალგაზრდა ვართ ახალგაზრდა ნახოთ 30 წელს შეიძლება გააკეთეს სხვებმა ხო სასწავლო რაღაცებს ხო აი ზუსტად აი ამ ფაზაში დავჭით ახლობით ვეღარ ვიტყვით რომ ჩვენ ვართ ეს ახალგაზრდა დემოკრატია ეს რაღაცა ყბადაღებული ცნება რომლითაც ყველაფერი მართლდება დრო არის რომ რეალობაში შევხედოთ დავარქვათ სახელი ეს ორივე მთავარი ძალა გავისტუმროთ სადაც მათი ადგილია და რაღაც ქვეყნის რეალურ მართვას შევუდგეთ ხო ქვეყნის მართვას იმ გაგებით რომ ჩვენვე მართოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი საჯარო სივრცე, ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ინსტიტუტები აღარ შეიძლება ამ დონეზე გაუცხოებული დავრჩეთ ჩვენივე პოლიტიკისგან. რაღაც კონკრეტული შედეგით ამთავრებს ოპოზიცია, როგორც ის, ვინც მოიპოვა ბევრი ხმა, ვინც საერთოდ არ გავიდა არჩევნებზე, ვინც ეცადა რომ სხვას მიხმარებოდა პროცესში თვითონ არ ყოფილა, მაგრამ სხვას ეხმარა. რაღაც შედეგით ამთავრებს მოკლედ ოპოზიცია ამ წელიწადს. მაინტერესებს თქვენ სათხედავთ იმ თქვათ შესაძლებლობებს, რაც შეიძლება პოზიტიურად მიატრიალოს ოპოზიციურმა მოსაზრებამ. აქ არ მაქვს არც ერთ პერსონაჟზე, ან არც ერთ პარტიაზე საუბარი, რომ გაწიოს ისეთი ტიპის კრიტიკა, რომ ხელისუფლება აიძულოს მართლაც და ახალი ალგორითმები, როგორც ბატონი ამბობს, შექმნას. დიახ, მე მგონია რომ ოპოზიციას დიდი მომავალი აქვს ამ ქვეყანაში, როგორც მე მაქვს საუბარი ზოგადად არა კონკრეტულ პარტიაზე, ვთქვათ. მე მგონია რომ გაერთიანებულ ოპოზიციას და კონკრეტულ ნაციონალურ მოძრაობას აქვს ძალიან წირი მომავალი, თუ კი ასე გააგრძელებენ თავის არსებობას და მუშაობას. მე მგონია რომ მათი დისკურსი არის ძველი დროის, ამან დრო მოჭამა თავისი, აღარავის აღარ აინტერესებს ეს რევოლუციონიზმი და აქეთ-იქით რაღაცა ბაქი-ბუქი, მაგრამ ოპოზიციურ აზრს ამ ქვეყანაში აქვს ძალიან დიდი მომავალი და ჩვენ ამას ძალიან მალე ვნახავთ ჩემი აზრით. მაგრამ ასევე ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ აი ეს მთელი მიდგომა არის შეცვლილი მათ შორის ოპოზიციურობაში. ოპოზიციურობა ძალიან ხშირად ამ ქვეყანაში ნიშნავს უპასუხისმგებლო კრიტიკას. ჩვენ გვჭირდება კონსტრუქციული ოპოზიცია, ჩვენ გვჭირდება კონკრეტულ საკითხებზე კონკრეტული იდეებით მოსაუბრე ოპოზიცია და არა ოპოზიცია რომელიც მაინც ამბობს რომ თქვა ვიღაცა თქვა მართველი კლასი არის ვამპირები, ამ თქვა რომ გადააგვარეს, გარყვნეს და ასე შემდეგ, ხო? არ გვჭირდება ჩვენ გვჭირდება კონკრეტული აი იმ თემებზე მოსაუბრე ოპოზიცია, რაც ყველაზე მეტად აწუხებს რეალურ ადამიანებს და ასეთი თემები ამ ქვეყანაში არის, აი არც კი ვიცი როგორ უხვათ, იმიტომ აი ეხლა შემიძლია ჩამოვთვალო მთელი არსენალი თემების, რომელიც არ არის პოლიტიზირებული, არც ერთ პარტიას არ ადარდებს. აი ძალიან მარტივ ერთ მაგალითს მოვიყვან. 7-ჯერ და 8-ჯერ დამბინძურებული როცა არის ჰაერი, რაც ნიშნავს რომ ყველა ჩვენგანს ჯვარი გწერია, მაგრამ გვემართება, არც კი ახსენებ როგორი შემზარავი დაავადებები. ყველა ჩვენგანი დღეს ვართ განსაკუთრებით ვინც ამ ქალაქში ცხოვრობთ თბილისში, ვართ რისკის ქვეშ. არც ერთ პარტიას, აი სასწაული არ არის, არც ერთ პარტიას ამაზე არ აქვს პოზიცია. არც ერთ მათგანს არ აქვს ამაზე ქმედითი ზომები. ეხლა რაღაც ვახსენებ გაჭირვებას, უსახკარობას, აი რაღაც ნაწილში მიკარგული, ხო, კი, სადღაცა ჩაწერენ ძილობის ისიც რომ ევროპელებს ანახონ, იმისთვის კი რომ ქართულ ხალხს ანახონ და უთხრან რომ აი შენ არ მინდა რომ კიბოთი მოგდენ აადრევათ, არ მინდა შენ შვილები ავად იყვნენ, არ მინდა რომ რაღაცა ცხოვრებით ესე იგი ვერ დაასრულო შენი ცხოვრება და რაღაცა ვერ განახორციელო შენი იდეალები. არა, ამას წერენ იმისთვის რომ ევროპელებს ანახონ, რომ აი ჩვენ პარტიულ პროგრამაში გვაქვს შეტანილი ესა და ეს თემები, რომ მე იქ თავის ალიანსებში მიიღონ ამ ევროპელებმა. ანუ პოლიტიკა არის აი ამ დონეზე დარჩენილი, სადაც არანაირი რეალური პრობლემები და მე შეიძლება ისევ განვაგრძელოს სიას უსახკარობაზე, სტრუქტურულ უმუშევრობაზე, მაგრამ ყველა ჩვენგანმა ხო ცოტა შევზღუდოთ. კი ბატონო, ყველა ჩვენგანმა იცის ეს, ხო? აი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ გვჭირდება კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ამაზე ისაუბრებს და ისაუბრებს პასუხისმგებლობით. იტყვის, რომ აი ჩრდილოვანი ხელისუფლებასაც ქვია, ხო? იტყვის, რომ მე არ მომწონს კონკრეტული იდეა, რაც აქვს ამ თავრობას, ან არ მომწონს უიდეობა და აი რას გთავაზობთ მე სანაცვლოდ, რომ ქართულ ხალხს კონდეს რეალური პოლიტიკური არჩევანი. ბატონო გია და ფინალს მინდა კითხოთ, თქვენ კითხვით რომ რაღაც ახალი არის მოსაფიქრებელი ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ რას აქცევდით თქვენ რომ ახლა იყოთ ივანიშვილის გარემოცვაში შესაძლებლობად აი ამ მიღებული მთლიანად ატრიალებული პოლიტიკური დაფის შემდეგ, იმიტომ რომ ყველაფერი არეულია, ხომ, რაც მან დაალაგა ამ მომენტამდე პოლიტიკურად რაც დათვალა იმ წუთისთვის პრაქტიკულად ყველაფერი არეული. ასეთი შტაბიჟელი ყოველ შემთხვევაში შესაძლოა რაღაცა დაალაგებული სივრცეები არსებობს და პირველი გითხარით რომ ინსტიტუციური წესრიგი უნდა ადგენს, უნდა შეიკრიბოს გარკვეული გუნდი, რომელიც ყველა აი ამ ძირითადი გამოწვევების მიმართულებით, გარკვეული გეგმით, ეფექტურად და სწრაფად დაიწყებს მუშაობას, ხო? ამუშავდება სოციალური ლიფტები, კრიტერიუმები თვითონ გუნდის შერჩევის, ყველა დონეზე ადამიანების, ესე რომ ვთქვა, ფორმირების, სისტემების ფორმირების კრიტერიუმები, ალგორითმები იქნება შეცვლილი პროფესიონალიზმზე და წესიერებაზე დაყრდნობით და არა პარტიული თუ სხვა ტიპის კუთვნილებით, ხო? მას შეუძლია ამის გაკეთება. შეუძლია, აქვს ეს ხედვა, უბრალოდ უნდა მოინდომოს და გააკეთოს მეტი არაფერი, ხო? აი ეს არის ფორმულა ეხა
გარდა ამისა, ბუნებრივია სასამართლო ეს ავგიას თავლა უნდა გაიხვეტოს, ნება უნდა აჩვენოს, ანუ ამ პროცესში რაც მე გითხარით, ხო, ტექნიკურ პროცესს ჭირდება ლაიტმოტივად გასდევდეს, რომ ნელ-ნელა ინსტიტუტებისადმი ნდობა დაბრუნდეს საზოგადოებაში. დღეს ხო ყველაფერი ნოლზეა პრაქტიკულად დასული, ხო? ეხლა აი სასამართლოში განვითარებული მოვლენები, სასამართლო არის ბოლო ინსტანცია. ბოლო ინსტანცია, აი წარმოიდგინეთ, სასამართლოს ავტორიტეტი ეხ არის განოლებული და უტიფრად დღეს განცხადება გაავრცელეს და კიდე ადასტურებენ, რომ ეს ადამიანები ჩვენო უმციკლო რეპუტაციის გამო შევარჩიეს პროფესიონალიზმის და იქ არა, ლაპარაკი იყო კეთილსინდისიერებაზე იყო ლაპარაკი რა. ანუ ფაქტობრივად წითელ იმას ნაჭერს გვიფრიალებენ, ხო? ეხლა ამ ყველაფერს ხო თავის საზღვარი აქვს, ანუ ეს არის წითელი ხაზი. თუ ხელისუფლებამ ეს წითელი ხაზი გადაკვეთა, მერე უკვე იწყება სხვა ტიპის პროცესი. არა ისეთი, როგორც გრიგოლს უნდა კონსტრუქციული. კონსტრუქციული ვეღარ იქნება პროცესი ამის შემდეგ, იმიტომ რომ ბოლო კრედიტი ამოწურა ამ ხელისუფლებამ. მან დაკარგა უკვე ის მორალური უპირატესობა ნაციონალურ მოძრაობაზე, რის ხარჯზეც ეს 6 წელი შეინარჩუნა ხელისუფლება, აი ამ შუას გაკრეფის სპეცოპერაციით, ხო, შულერული თამაშით ორხელზე, ეს ყველაფერი დამთავრდა. ისე კოლექტიური მურუსიძე გინდა რომ ყავდეს, ეს არის შენი პარტნიორი ქვეყნის მართვაში? ეს არის მთავარი კითხვა. სასამართლოში თუ ეს პროცესი გაგრძელდა, არა სასამართლოში, არამედ მე ვფიქრობ, რომ იუსტიციის სამინისტრო, იუსტიციის საბჭოა გასაყრელი უკვე, ხო? რომელიც თავს უფლებას აძლევს ესეთი რაღაცები აკეთოს. დანარჩენი ვნახოთ, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ამის მცირე, მაგრამ რესურსი ჯერ კიდევ არსებობს. ამ თემას ჩვენ ასე მარტივად არ შევულით გვერდს თქვენ თქვით, მაგრამ ჩვენ უცებად კიდევ პროფესიონალებს, ექსპერტებს ამ სფეროში დავიკითხებით ასრს. მაია, მწარიაშვილი, სანდრო, ბარამიძე იქნებიან ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ. ჩემს სტუმრებს ხუხაშვილს, გეგელიას მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დავბრუნდებით მალე რეკლამის შემდეგ. პოლიტმეტრის მეორე ნაწილში მაია მწარიაშვილი, თბილისის ყოფილი პროკურორი, სანდრო ბარამიძე, იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილე, დღეს უკვე თავისუფალი დემოკრატების წევრი. საამშვიდობისა, ძვირფას სტუმრებო, მადლობა რომ მობრძანდით. აი ჩვენ ძალიან ისეთი კონკრეტული მიზანი გვაქვს თქვენ დღეს აქ მოწვევის, აი ამ რთულ ფაქტზე მინდა რომ მკითხოთ ბევრი და მეტი, ვინმე ხართ ამ სფეროში ექსპერტები, პროფესიონალები, აი ამ ათკაციანი სიითი შემადგენლობის წარდგენაზე იუსტიციის საბჭოს მხრიდან. თუმცა აი ვიდრე ჩვენ საუბრობდით Facebook პოსტი ნაზი ჯანეზაშვილის, რომელიც არის იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთი წევრი, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა ანადოლიძესთან ერთად გააპროტესტა ეს შემადგენლობა და გახადა საჯარო ეს შემაშფოთებელი სია. ის წერს იუსტიციის საბჭოში ხვალ ტარდება გასაუბრება ლევან მურუსიძესთან და ხვალ 6 მოსამართლესთან ერთად ისინი უვადოდ უნდა გადაინიშნონ მოკლედ უვადოდ აი ამ თავის პოზიციებზე. ქალბატონ მაია, რასთან გვაქვს საქმე, თუ შეგიძლიათ გითხრათ? მოგესალმებით და ჯერ ზოგადი შეფასებით დავიწყოთ. მივესალმებით ტელემაყურებელს. დიახ, აი სწორედ ამ ამბიდან დავიწყებ და ზოგადი შეფასება რატომ მოუხდებოდა უფრო ამ პროცესებს, აი ბოლო ინფორმაციით ხვალინდელ დანიშნვასთან დაკავშირებით. ამ პროცესს აქვს უფრო ფართოდ რომ შევხედოთ, ერთი სამართლებრივი მხარე და მორალური მხარე, მაგრამ აქვს ვთქვათ, ჩვენი პრეტენზიები პროცედურებთან და შემდეგ კანდიდატებთან. ძალიან ვიწროთ მხოლოდ კანდიდატებამდე თუ დავიყვანთ, დაგვეყარება მთავარი მთელ ამ პროცესში, რაც არის მთავარი და საიდანაც მოდის მთელი ეს პრობლემები, ხო? ეს პროცედურა მიდის კანდიდატებთან და პირიქით. პროცედურებთან გვაქვს და პროცედურებიდან მე რეტყვით სადამდე ჩავალთ. ანუ რა პროცედურებით და მე ვისაუბროთ კანდიდატებზეც. რა პროცედურებით მოხდა წარდგენა, ხომ? რაზეც არ ამახვილებს ყურადღებას, ხო შორს არც პარლამენტი განჯებ, დღევანდელ განცხადებასაც მივაქცია ყურადღება. ერთეული დეპუტატები არ მყავს მხედველობაში. ამ პროცესმა ნინო ხომ რააჩვენა, რომ იუსტიციის საბჭომ ამ პროცედურით, როდესაც გააკეთა ეს ამბავი და წარადგინა ეს 10 მოსამართლე, მას ცხადია მხარდამჭერები ეგულებოდა პარლამენტშიც და თუ კარგად მიადევნებთ თვალს ამ 2 დღის განმავლობაში პროცესებს, მისი მხარდამჭერებსაც ამოიცნობდით ამ განცხადებებით და არა მხარდამჭერებსაც ცხადია. ეს პროცედურა, რატომ არის პროცედურები მნიშვნელოვანი ყველა დემოკრატიულ საზოგადოებაში, დემოკრატიულ სახელმწიფოში და სასამართლოსთვის განსაკუთრებით ჩვენ due process რომ ვეძახით. პროცედურებში ამოიცნობა ყველაფერი, ხომ? ამ იუსტიციის საბჭომ
გამოგვიცხადა რომ ჩვენ გუნდში მოვითათბირეთო და აი ამ კანდიდატურებს გთავაზობთ. მინდა გითხრათ რომ სასამართლო ხელისუფლება არ გახლავთ გუნდური ხელისუფლება, კატეგორიულად არ გახლავთ. სასამართლო ხელისუფლება მთლიანად დგას თითოეული მოსამართლის ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებზე, სამართლიან გადაწყვეტილებებზე და საზოგადოების ნდობაზე ამ ინდივიდუალური გადაწყვეტილებების მიმართ. ამის საპირისპიროდ დღევანდელ იუსტიციის საბჭოს ეს ჯგუფური ხელისუფლება გონია და აი კლანზე როდესაც ვსაუბრობთ და არა მარტო ჩვენ და ამ სტუდიაში ხომ და ანუ არაერთი ადამიანი საუბრობს ამ ქვეყანაში რომ სასამართლო ხელისუფლება იმართება გარკვეული კლანის მიერ და აი ამ კლანმა შემოგთავაზა სწორედ ეს მოსამართლეების კანდიდატურა ამ წესით. ეხლა მეგობრებში მოთათბირებით და გუნდში მოთათბირებით რომ არ წყდება კანდიდატურები რატომ ვთქვი? იცით ეს ძალიან ზუსტი შეფასება გააკეთა სახალხო დამცველმა ამ პროცესებთან დაკავშირებით სამართლებრივი. ეს გახლდათ კონსტიტუციის დარღვევით და კანონის დარღვევით წარმოებული პროცედურა და პარლამენტმა ის კი არ უნდა თქვას რომ გადაავადა განხილვა, არამედ პარლამენტმა ამ წესით შემოთავაზებული კანდიდატების განხილვაზე საერთოდაც უარი უნდა თქვას, ვინაიდან ისინი მას შესთავაზეს კონსტიტუციის და კანონის დარღვევით. და უხერხულია, როდესაც ეს საკანონმდებლო ხელისუფლება და მათი წარმომადგენლები კანონის ხარვეზზე საუბრობენ, მაშინ როდესაც ასეთი წესი კანონში მათ თავად აგერ უახლოეს წარსულში ხომ ეს წესი რომ იუსტიციის საბჭომ უნდა წარადგინოს კანდიდატები, ეს წესი თვითონვე შემოგთავაზეს კონსტიტუციის ამ რედაქციაში და ამასთანავე კითხვეს რომ კონკრეტული პროცედურა მოსამართლეების დანიშნვა განთავისუფლების წესი დამატებითი კრიტერიუმები ორგანული კანონის განისაზღვრებაო და ამ ორგანული კანონით ვინ უნდა განსაზღვროს თვითონ ხომ აღმასრულებელმა და საკანონმდებლო ხელისუფლებამ რაც არ გააკეთეს. ამიტომ ეს ვითარება მათ თავად შექმნეს ნინო და კანდიდატურებზე საუბარი ისეთი პატარა პრობლემაა აი ამ პრობლემის ფონზე რომ ვითარება რომ თურმე საკანონმდებლო იუსტიციის საბჭო კი სწორედ მოიქცა და თურმე საკანონმდებლო ხარვეზი იყო. ჯერ ეს ერთიც იუსტიციის საბჭო არ უნდა გააძროს იმ ხრელში საკანონმდებლო ხარვეზი რომ ჰქვია თუ ჰქვია და საკანონმდებლო ხარვეზი არ ჰქვია ამას კიდევ ამბობ ეს გახლდათ კონსტიტუციის და ორგანული კანონის დარღვევის წესით წარმოებული პროცედურა, იმიტომ რომ წინა ღამეს სუფრასთან, მეგობრებში, ძმაკაცებში და კლანის შიგნით კანდიდატურების შერჩევა არ ხდება. კონსტიტუციაში ჩვენ გვაქვს ასეთი ნორმა სახალხო დამცველმაც მიუთითა და აბსოლუტურად ზუსტად რომ ყველას აქვს საჯარო თანამდებობის დაკავების უფლება თუ კი აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს. აი მაინტერესებს ძალიან სად განაცხადა მათმა კანდიდატურამ რომ მათ ჰქონდათ სურვილი ამ პოზიციაზე დანიშნვის. რა ვითარებაში, როგორი პროცედურით, ეხლა იუსტიციის საბჭოს დივას ესტუმრნენ, ყურში ჩაშურჩულეს, წინა დღეს ამას სადამდე, თუ ეს უკვე ითქვა სახალხო დამცველის მხრიდან, რომ ეს არის კონსტიტუციის დარღვევის კონკრეტული შემთხვევა, მაშინ მივდივართ იუსტიციის საბჭოს პასუხისმგებლობამდე. დიახ. თქვენ ნახეთ მიყავთ ახლა ეს საუბარი. სხვა შორის მოცოტ უფრო უხეშად, მაგრამ თქვენამდე სტუმარმა თქვა, რომ ჯოხით არის გასარეკი ეს იუსტიციის საბჭო, რომელიც თავისინებით სავარაუდოდ შეიძლება გქონდეს ჩვენ ლეგიტიმური ეჭვი რომ არ მოქმედებს და არც ამსიებს ადგენს. დიახ, აბსოლუტურად ნინო, კატეგორიულად ვარ დარწმუნებული და ალბათ ნებისმიერი მეტნაკლებად დამოუკიდებელი იურისტის აზრი და ბატონი სანდრო თავის აზრს თვითონ მოგახსენებთ. დარწმუნებული ვარ, ეს არის კონსტიტუციის დარღვევით და ორგანული კანონის დარღვევით. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში საჯარო მოხელე დამლაჯებელიც კი ლამის კონკურსის გარეშე არ ინიშნება. ანუ საჯარო სამსახურში და მოდით სასამართლო ხელისუფლებაში თუ კი ყველა სხვა ქვემდგომი მოსამართლე როგორც მინიმუმ კონკურსის წესით ინიშნება და მათი დანიშნვის წესი ორგანულ კანონში გაწერილია, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატები მეგობრებში შესათანხმებელი საკითხი როგორ შეიძლება იყოს მითხარით. ან გუნდში, ან ჯგუფში, ან იუსტიციის საბჭოში, კულისებში, სადღაც სხვაგან, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს რომ ემსჯელა, იუსტიციის საბჭოს ყველაზე უხეშად იმ სხდომაზე უნდა ემსჯელა. იუსტიციის საბჭოზე ხომ უკვე გამზადებული რამ მოიტანეს და აი ეს 10 კაცის მომზადება სად მოხდა, ეს არის სრულიად გაურკვეველი, ან რატომ ამ ქვეყანაში თუ მხოლოდ კონსტიტუციურ პროცედურებს დავეყრდნობით, ხომ რატომ ამბობ კონსტიტუციის დარღვევით. კონსტიტუციაში წერია, რომ მინიმალური კრიტერიუმები წერია 30 წელი და 5 წლიანი გამოცდილება. და ესე იგი, თუ კი ვინმეს აქვს 5 წლიანი გამოცდილება იურისტად მუშაობის და ასარს აკმაყოფილებს, ყველა შეუძლია ჰქონდეს სურვილი
უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ დანიშნვის. მაშინ რატომ ეს 10? თუ მხოლოდ კონსტიტუციური ნორმით წარადგინეს, მაშინ ეს 10 დანარჩენმა არ გამოთქვა სურვილი? მე-11 არ არსებობდა, მე-12 არ არსებობდა, ამიტომ ეს გახლავთ ჩემის ღრმა რწმენით იუსტიციის საბჭოს მიერ თავისი უფლება-მოსილებების ბოროტად გამოყენება, თავისად დაგულვებული უფლებებით ბოროტად სარგებლობა და მას ამგვარი უფლებები არ გააჩნია ნინო. ანუ უფრო ამის შემიძლია შემდეგ ვისაუბროთ, თქვა ბატონ სანდროს კითხავს, თუ შეიძლება დაგიბრუნდებით ხალხო მაია. ბატონ სანდრო, თქვენი შეფასებაც მინდა მოვისმინოთ თვითონ პროცესის. რაღაცა მოულოდნელი პროცესი იყო, ხო? მე ასეთ შტაბის ტილო დამრჩა, რომ თვითონ იუსტიციის საბჭოს წევრები, ვინც ეს პირველმა გააპროტესტეს, არ ელოდნენ ასეთი ტიპის შეფასდეს სხვადასხვა ფორმით, რა ვიცი, გნებავთ განაცხადი დავარქვათ, გნებავთ ზოგი შეფასებით თავხედობა დავარქვათ, ხო? არავინ ელოდა ამ ტიპის სიას და ამ პროცედურით წარდგენილ სიას. თქვენ როგორ შეაფასებთ? ეს ასეთი მძიმე პროცესია. ეს მოსალოდნელი იყო. ერთადერთი ყველაფერი ამას წინ ასე უძღოდა. აი წარმოვიდგინეთ, უზენაეს სასამართლოში დღეს დარჩენილია 10 მოსამართლე. სისხლის სამართლის პალატაში მარტო 1. და ეს ეხლა გუშინ დაამწუჩი კი არ შეიქმნა, ამას გვიკიჟინებენ თვითონ. სხვა შორის აი რა უყოთო. რა თქვია რა უყოთ, აქამდე რატო არ შეავსეს? ცხადია, იმიტომ რომ ელოდებოდნენ ახალი კონსტიტუციის ამოქმედებას, როდესაც იუსტიციის საბჭოს გადაეცემოდა ეს წარდგინების უფლებამოსილება. ამას ცაიტნოტი ხელისუფლება ამ მოსამართლეებთან გარიგებით და საბჭოსთან გარიგებით თვითონ შექმნა ფაქტიურად. ამაშია საქმე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მოსალოდნელი იყო. ერთადერთი რატომ შეიძლება ყოფილიყო მოულოდნელი საღი აზრიდან გამომდინარე. ჩვენ რო არ ქონოდა გასული არჩევნები, თავისი პერიპეტიებით, თავისი მეორე ტურით და ასე შემდეგ, თავისი წკიბზე ჩამოკიდებული ქართული ოცნების ხელისუფლებით, ძლივს გადარჩენილი ოცნების ხელისუფლებით დამარცხებას გადარჩენილი, არა? ეს რომ არ ყოფილიყო, მაშინ ყველაფერი თავისთავად გავიდოდა. ისეთივე სისწრაფით და ისეთივე სიოლით პარლამენტშიც, როგორც ეს ვნახეთ ჩვენ თვითონ საბჭოში. მაგრამ რადგან ჩვენ ესეთი არჩევნები გამოვიარა და მათ შორის ქართული ოცნების დეპუტაცია მას გამოიარა. ახლა ის დეპუტატები კი ბატონო ქართული ოცნების გუნდის წევრები არიან, მაგრამ ბევრ საღიაზე ხო გააჩნია და ახლა თავიანთი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა ხო გააჩნიათ. ამას რო დაუდებენ ამ სიას და წადე აბა ჩინჩალაძეს ხმა მიეციო. თან არ დაგავიწყდეთ რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის და კანდიდატების კენჭისყრა არის ღია. აქედან გამომდინარე, იქ ფარულ კენჭისყრას ვერ ამოეფარები. თითოეული დეპუტატი ხმას რომ მისცემს, უკვე ყველასთვის ცნობილი იქნება, ვის მისცა ან არ მისცა ხმა. აქედან გამომდინარე, ამ მეორე ტურის პერიპეტიებმა და გამლილმა, ესე თქვათ, ძალიან კრიზისულმა შემოდგომამ არჩევნებთან დაკავშირებით მოგცა ის შედეგი, რომ პროცესი პრინციპში შეფერხდა. ეხლა ესენი ამაზე უარს ოღონდ არ იტყვიან, ნინო, ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. ის რომ ახალ წლამდე საახალწლო საცივივით არ მოგვართვეს ახლა ეს, ასე ვთქვათ, ჩინჩალაძე და მისი გუნდი არ ქვია, ამას ქვია რაღაცა, არ ვიცი რაღაც. კლანი სიტყვით გაზაფხულზე ხო მაინც იგივეს გააკეთებენ. შეიძლება არ გავაკეთოთ ასეთ სიგნალი გამოუშვა პარლამენტის პროცედურას დავწერთო. მაგრამ მე მინდა ამასთან დაკავშირებით ქალბატონი მაიას მიერ განვითარებული აზრი გავაგრძელო. აქ პროცედურას გავწერ და მე ისევ ჩინჩალაძეს ახლა უკვე ჩატარებული პროცედურის საფუძველზე წარმოგიდგენ, ეს აღარ გამოვა. და რატომ არ გამოვა? იცით, ამათმა მართლა დაარღვიეს კონსტიტუცია და კანონი. ამათმა მართლა ბოროტად გამოიყენეს თავი, როგორც ქალბატონმა მაიამ თქვა, მათთვის დაგოლვებული უფლებები. აქედან გამომდინარე, ამაზე პასუხი უნდა აგონ. ამ იუსტიციის საბჭოს არათუ აღარ უნდა ენდო, მას უბრალოდ ლეგიტიმაცია არ აქვს იმისთვის, რომ საერთოდ რამე გადაწყვეტილებები მიიღოს და მით უმეტეს ისეთი უნიშნულოვანესი გადაწყვეტილებები, რაც რამდენიმე თაობას გაყვება უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტების კუთხით. აქედან გამომდინარე, ამ საბჭომ უნდა აგოს პასუხი. და პასუხი უნდა აგოს იურიდიულად და ამის მექანიზმები რასაკვირველია ნაწილობრივ არსებობს, ნაწილობრივ გასაწერია.
ხო, პოლიტიკური ნება ჭირდება ყველაფერს, მაგრამ არჩევნებმა დაგვანახა, რომ როდესაც არსებობს ხალხის ხელისუფლების წყაროს ნება, იქ ამ წყაროზე ჩამოკიდებული ხელისუფლება ადრე თუ გიან იძულებული გახდება, რომ მიიღოს რაღაცა სამართლებრივი ზომები. შეგიძლიათ ამიხსნათ ეს კლანი რას ნიშნავს? აი საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის ნაწილის ეს ფრაზა მაქვს მე ამოღებული, რომ ამ ადამიანებს ის მოიხსენიებს გავლენიან მოსამართლებად, რომლებიც ძირითადად საბჭოში ერთიანდებიან და აქვთ მოსამართლეებზე ზეგავლენის მოხდენის სხვადასხვა ბერკეტი. აქ კორუფციის სავარაუდო რისკების შესახებაც არის საუბარი ამ კვლევაში და ამ კონტექსტში ეს ნათქვამი. მაინტერესებს აი კლანი თქვენ ფრთხილი ხართ ხოლმე ხო შერჩევისას მე ყოველ შემთხვევაში როგორც რესპონდენტს ასე გიცნობთ შეფასებებში ეს კლანი რანაირად მუშაობს თუ შეგიძლიათ აუხსნათ აუდიტორიას? ძალიან მარტივად მუშაობს ეს კლანი. ამ კლანის სათავეში დგანან ჩინჩალაძე, მურუსიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დღევანდელი მდივანი მიქაუტაძე და იმ 10 კაციდან მინიმუმ 8 კაცი ამ კლანის მათ შორის გურიტიშვილი რა თქმა უნდა, აღლანია რა თქმა უნდა და ესენი ყველანი ამ კლანის წევრები. ეს არის რაღაც დაჯგუფება, რომლებიც შეკავშირებულნი არიან ერთმანეთთან გარკვეული მიზნით, რომ შექმნან არა სასამართლო ხელისუფლება ამ ქვეყანაში, არამედ სასამართლო ხელისუფლებით სახელწოდებით სახელმწიფოს სახელმწიფოში. ამას ერთადერთი ეს შენობა ამოშენებულია თავიდან ბოლომდე, ერთადერთი სახურავი დარჩა. და ეს სახურავი არის უზენაესი სასამართლო. საკმარისია მათ თავიანთი ხალხი და პირველ რიგში საკუთარი თავით დააკომპლექტონ უზენაესი სასამართლო, ამას მე ვერაფერს ვერ უძამ უბრალოდ. აი სანდრო, ვიღაცა მათ ამის ნება დართა ხომ? ასეთ ტიპის დაჯგუფებად როგორც თქვენ თქვით ჩამოყალიბების ან დართო ან უთხრა რომ თქვენ შეგიძლიათ ჩამოყალიბოთ და ასე ჭირდება. ბუნებრივია. გაინტერესებთ ვინ? დიახ. მე ვარაუდობ რომ ბიძინა ივანიშვილმა. და მას ეს რაში ჭირდება თუ არ ვიცი, ეგ მე არ ვიცი რაში ჭირდება. უბრალოდ მისი საჯარო განცხადებები მეუნება მე, რომ ეს ასეა. გაიხსენეთ 2015 წელი, როდესაც იგი გამოვიდა ეთერში და განაცხადა, რომ აი მურუსიძე ის კი არ იყო რა ქვია. დიახ, არის მსხვერპლი მან თქოს გარკვევით, დიახ. მსხვერპლი იყო და ასე შემდეგ. მე სხვა გამოსვლებიც იყო ამასთან დაკავშირებით და მსხვერპლების დაჯგუფება გამოდის მოკლედ. კი, ესენი ყველანი არიან მსხვერპლები და ერთი ეს მაინტერესებს მაშინ ვინ არის მათი ჯალათი. აი მათი ჯალათი ვიღა, როცა ჩინჩალაძე იყო ყველა მიცის ეს ამბავი ბავშვმაც კი იცის ამ ქვეყანაში, რომ ადეიშვილი სწორედ ჩინჩალაძის მეშვეობით აკონტროლებდა სასამართლო ხელისუფლებას. სწორედ ჩინჩალაძის. გავთო მაია, კლანის თემას რამეს ხომ ვერ შემატებდით, თუ გაქვთ ინფორმაცია, აი უკვე გასაგებია თქვათ, ბატონ სანდროს აზრით ეს დაშვებული თქვათ დაჯგუფება, თქვათ ეს დაჯგუფება მოქმედებს თავისი რაღაცა პრინციპებით, არა დამოუკიდებლად, ვიზირებულად, მაგრამ აი კომუნიკაცია როგორ ხდება? ანუ ის იღებს დაკვეთებს და კონკრეტულ დავალებებს ასრულებს და რა ტიპის კონკრეტულ დავალებებს? ჩვენ სასამართლოს გაწყვეტილების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ხომ ფაქტია, რომ გამამართლებელი განაჩენების რიცხვი მომატებული ერთად თავს იწონებს და პრინციპში ეს ძალიან საინტერესო სტატისტიკაა ყოფილთან შედარებით. ხო, მაგრამ სტატისტიკა ყოველთვის ძალიან ცუდი რამ არის ხოლმე, გაუთვითცნობიერებელი აუდიტორიისთვის, ამით манипуლირება ყოველთვის შეიძლება და ამაზე არ ვისაუბროთ. მოდით მე რეტყვით ჩემ მოსაზრებას, ვთქვათ, მე ვთქვათ რაღაცა იმ პერიოდში მომიწია, ვთქვათ, პროკურატურაში მუშაობა და იმ რად მოსახედიდან ვარკვირდებოდი, აი როგორ მოვიდა ეს კლანი, ვთქვათ, სასამართლო ასე ვთქვათ, ხელისუფლების სათავეში. თუმცა მაშინაც ესენი სხვადასხვა მაღალ თანამდებობებზე იყვნენ ადეიშვილის პირობებში და როგორც არ ბატონმა სანდრომ ბრძანა და ჩვენ იმ დროიდან ვიცით ეს ამბავი. ჩვენ ხომ მე სხვები მოსამართლეები, ყოფილი მოსამართლეები, მოქმედი პროკურორები, ჩვენ ხო ამ სისტემაში მაშინაც ვსაქმიანობდით, ამიტომ ჩვენ ვიცით როგორ და რანაირად ვრცელდებოდა იმ რეჟიმის ხელისუფლება სასამართლოზე, ვინ იყო მათი ხელდასმულები და როგორ ხდებოდა სასამართლოს მართვა. ჩვენ თავზე რა მოგვიცდია და მიარჩიეთ ყურადღება ინდიკატიური რა არის მთელ ამ პროცესებში, როდესაც ამ მოსამართლეებს, ანუ იმ რეჟიმის მოსამართლეებს და ეხლა ხელისუფლების სასამართლო ხელისუფლების სათავეში და
იუსტიციის საბჭოში მოკალათებულებს და მათ შორის რუსინ ეთერში გრიტიშვილი გახდათ და მასაც ეკითხებოდნენ. ეკითხებიან თქვენზე თუ ოდესმე ყოფილა იმ ხელისუფლების პირობებში, ან ზეწოლა, ან რაიმე ხელში, ან საერთოდ თუ ვერ ახორციელებდით ისეთ თქვენს უფლებამოსილებებს, ისინი როგორც ერთხმად ყველა აცხადებს, რომ არა ბატონო, მათზე არასოდეს არავინ არაფერს და ისინი იყვნენ დამოუკიდებლები და მიუკერძოებლები და ფთაშესხმული ანჯელოზები. და მაშინ როგორ არის თუ ეს სასამართლო სისტემა მთლიანად ასეთი ფთაშესხმული ანჯელოზებით იყო დაკომპლექტებული და თურმე იდეალური მართლმსაჯულება გვქონდა ჩვენ მაშინ, აბა ხელისუფლების ასეთი დრამატული ცვლა რამ გამოიწვია და რა არ მოგწონდა მე და თქვენ ვთქვათ. მე და თქვენ სავარაუდოდ პირობითად და ბევრს ამ ქვეყანაში იმ რეჟიმში სწორედ ეს ყველაზე მეტად ეს არ მოგწონდა, რომ ჩვენ არ ქონდა სამართლის უზენაესობა, არ ქონდა მართლმსაჯულება, არ ქონდა დამოუკიდებელი სასამართლო, თორემ პრემიერ-მინისტრი ბახტაძე იქნებოდა თუ არა, მე ამისთვის 2012-ში ხმა არ მიმიცია, ანუ მთავარი სატყივარი გახლდათ ეს. თუმცა აი ეს მოსამართლეები, ანუ იმ რეჟიმის მოსამართლეები, რომლებიც დღესაც არძელებენ მოსამართლეობას, გაჯგიმულები და ასე ურცხვად გვეუბნებიან, რომ მათზე არ იყო არავითარი ზეწოლა. მეც მოსამართლე გახლდით და ჩემზე იყო ასეთ მაგალითებზე საუბარი შემიძლია სხვა ეთერში და ალბათ სხვა დრო დაჭირდება და ასე შემდეგ. მათზე არ იყო. აღარ გამოდიან ასეთ შემთხვევაში. ცხადია და მათ ყოველთვის მომჯებიან როლში არიან ნინო ისინი ნახეთ. მათზე ახორციელებდა ის რეჟიმიც და ეს ხელისუფლებაც ცხადია ხომ? ანუ მათ ინდულგენციები აქვთ გაცემული ყველა მიმართულებით. ანუ ბოლომდე ამ სათქმელს არ ამბობს არც ის ხელისუფლება, ანუ რა ტიპის დავალებებს როგორ რანაირად იმართებოდა, თუმცა ზოგად კონტექსტში საუბრობენ, მაგრამ კონკრეტიკამდე არ დადიან. ცხადია, ამიტომ ეს არის მათი თავდაცვა. ანუ მათზე არ საუბრობს არც ის რეჟიმი და არ საუბრობს არც ეს ხელისუფლება. რამირად თავი ქუდში აქვთ ორივე მიმართულებით. ასე დაიწყო აი ამ პლანის ფორმირება. ანუ ხელისუფლების ცვლის პირველ პერიოდში, ხომ 2012 წლის მერე მათ დაიწყეს სერიოზული ხელშეშლა, დიახ, მიზანმიმართულად, ანუ ისინი მიზანმიმართულ დესტრუქციას ახორციელებდნენ სასამართლო გადაწყვეტილებების მიღების გზით. ჩემის დაკვირვებით და არა მარტო ალბათ ჩემი აზრი გახლავთ ეს, მათ ზუსტად აი ამის ხარჯზე მოივაჭრეს, ასე ვთქვათ, გარკვეული გარანტიები და ინდულგენციები და საკუთარი სამსახურის ფასად მიიღეს ის, რაც მიიღეს. სხვანაირად ვერ აიხსნება. აი ნახეთ, ახლა ძალიან ზუსტად ბრძანა ბატონმა სანდრომ აქ. ნახეთ, როდის აღშფოთ და ჩვენი საკანონმდებლო ხელისუფლების ნაწილი, როდესაც იმის წინაშე დავდექით, აი აბანოზე და შავზე და თეთრზე აღარ ვიტყვი, მაყურებელი თვითონ მიხვდება, რომ მათ უნდა ან მიეცათ ხმა, ან არ უნდა მიეცათ, თორემ სხვისი ხელით არჩეული და დანიშნული ჩინჩალაძე, მურუსიძე და ასე შემდეგ მათ მოსწონთ, მათ არ გაუპროტესტებიათ. თუ არა, პასუხისმგებლობის აღების მომენტი ხდება. თუ არა, ჩინჩალაძე და მეორე გრიტიშვილი, რახან ამაზე ვსაუბრობთ, ესენი გახლავთ ორი უდიდესი სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე. საქართველო გაყოფილია ორ ნაწილად. დასავლეთ საქართველოს უმაღლე ზედა ინსტანციის თავმჯდომარე გახლავთ ერთი, აღმოსავლეთ საქართველოს ზედა ინსტანციის თავმჯდომარე გახლავთ მეორე. და როდესაც საჯარო მოხელეები საჯაროდ იტყუებიან ხოლმე, რომ ჩვენ თურმე ერთი ხელის მოსმით არ დავშალეთ სასამართლო და არ გავიმეორეთ წინახ და ასე შემდეგ ეს ზღაპრები, ეს უნდა შერცხვეთ, იმიტომ რომ ეს ტყუილია ნინო, ჩვენ ეს მოსამართლეები, ანუ ამ ხელისუფლების პირობებში არათუ არ გაყარეს და მათი ვადის ამოწურვის შემდეგ ისინი დაინიშნენ ჯერ ვადით, შემდეგ უვადოთ, შემდეგ სასამართლოს თავმჯდომარეებად, შემდეგ პალატების და კოლეგიების თავმჯდომარეებად, ანუ თითო დაინიშნა ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ და ეხლა უკვე მერამდენე ჯერია, უკვე მერამდენე ჯერზე უბრალოდ მოხდა. დიახ, ცხადია, სისტემა იმდენად ჩაიკეტა, აი ეს სურათი მინდა დაგანახოთ თქვენს და საზოგადოებასაც კარგად. მართლმსაჯულების სისტემა, ნახეთ როგორ ჩაიკეტა, აი გადახურვა აკლიაო ბატონმა სანდრო რომ ბრძანა. სისტემა იმდაგვარად თვითონვე ნიშნავენ თავის თავს და ხომ ნახეთ თვითონვე ნიშნავენ თავისნაირებს, ანუ ხელისუფლება საკანონმდებლო და აღმასრულებელი, იმიტომ საუბრობ რომ მათ აქვთ ეს ბერკეტები, ხომ? საუბრობს იმ პოზაში რომ
დამოუკიდებელი ხელისუფლებაა და ჩვენ არ ვერევით, თუმცა საკანონმდებლო ბაზას ისინი უქმნიან, ისინი აძლევენ ამ შესაძლებლობას, რომ ასე იმოქმედონ და შემდეგ ხელს იბანენ, ჩვენ არაფერ შუაში არ ავართო. აბა კანონს მე და თქვენ არ უღებულობთ ნინო ამ ქვეყანაში და არც ინიცირებას არ ვახდენთ. ანუ ამის უფლებას ეს ხელისუფლება აძლევს და ეს ძალიან კარგად უნდა ვთქვათ და დავანახოთ. ეს საკანონმდებლო და ეს აღმასრულებელი ხელისუფლება მათ თნეს ეს. ეხლა ნახეთ, აი იმდენად ჩაიკეტა სისტემა ერთი რომ ვერც მათ დანიშნულან თავისუფლებაზე მოახდენს ვინმე გავლენას. იმიტომ არის ეს კლანი, ხომ? ჩვენი სასამართლო სისტემა მთლიანად დაკომპლექტებულია ამ კლანის პირობითაც ვთქვათ მურუსიძის გემოვნებაზე. თუ მურუსიძე ჩინჩალაძის გემოვნებაზე, ჩინჩალაძე უფრო მნიშვნელოვანია ამ კლანში. თუ ჩინჩალაძეს არ მოწონხართ, თქვენ მოსამართლე ვერასოდეს ვერ გახდებით ამ ქვეყანაში. დღეს ასეთი მოცემულობა გახლავთ. და უფრო მეტი აი რომელიმე მოსამართლემ სასამართლოს ხდომის დარბაზში ღია აღებმიცემობა რომ გამართოს, პასუხისგებაშიც ვერ მისცემთ. იცით რატომ? იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს თანხმობაა საჭირო. ანუ ჩაიკეტა სისტემა. აი ამ სასამართლო ხელისუფლებამ წინააღმდეგობა რომ გაწიოს, ვერც პასუხისგებაში მისცემ მოსამართლეს, დაკავებაზე ხომ საუბარი არ არის, ვერც დანიშნა ვინმეს და ვერც გაანთავისუფლებ ვინმეს. აი ეს მოცემულობა იმუნიტეტი აქვს სისხლის სამართლის დევნისგან ну დაკავებისგან და შრეკისგან ბუნებრივია და ყველაფერზე თანხმობას იუსტიციის საბჭო იძლევა თვითონვე თანხმობას იუსტიციის საბჭო იძლევა ну ყველაფერი თავიდან ბოლომდე თვითონ არის აკლდა ამას ყველაფერს საკასაციო ამიტომ დანარჩენმა მოსამართლეებმა იციან რომ მათი მამა ღმერთი მარჩენალი და ყველაფერი არის ეს იუსტიციის საბჭო და ანუ ეს კლანის ასე ვთქვათ ვერტიკალი და მათზე არიან დამოკიდებულები წარმოდგენილი ათეული ბატონ სანდრო მარიამ ცისკაძე კიდევ ერთხელ მინდა რომ წავიკითხო ნინო ქადაგიძე მიხეილ ჩინჩალაძე პატა სილაგაძე დიმიტრი გრიტიშვილი მერაბ გაბინაშვილი ნინო სანდოძე თამარ ალენია გიორგი ტყაოძე გიორგი მიქაუტაძე ბუნებრივია ამ სიაზე ან ერთად ითქმება თანხმობა ან უარი ხომ შეგიძლიათ ყოველ შემთხვევაში პროცედურულად მე მგონი შეიძლება რომ ეს ცალ-ცალკე მოხდეს შეიძლება რა ასე უნდა მოხდეს ცალ-ცალკე მე ასე მესმის თქვენ ფიქრობთ რომ პარლამენტი ამაზე გასაგებია შეიძლება მისცეს ჩინჩალაძეს ხმა და არ მისცეს თქვა აკედან პირი პრინციპში კი მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამ იუსტიციის საბჭოს მიერ შერჩეული არც ერთი კანდიდატი არ უნდა გავიდეს და მე მოვუწოდებ პარლამენტის დეპუტატებს ყველას უმცირესობაში ვინც არის ბუნებრივია, და ისინი არ მისცემენ ცხადია ხმას და უმრავლესობაში ვინც არის, იმათაც მე უსმენდი ამ ორ დღის განმავლობაში არაერთი დეპუტატი გამოვიდა უკვე უმრავლესობიდან და ძალიან მკაცრი შეფასებები მისცეს მოუჩემთვის პირადად მოულოდნელად მკაცრი შეფასებებიც კი ამ თელ სიტუაციას და მე მინდა ყველას უთხრა რომ ღია კენჭის პირობებში ბატონებო ყველას ინდივიდუალური პასუხისგებლობა ეკისრება თქვენ იმ გადაწყვეტილებაზე რომელიც არ ვიცი რამდენი ათეული წლით მაგრამ ძალიან ბევრი ნუ 3 მინიმუმ ათეული წლით მაინც განსაზღვრავს ამ ქვეყნის მომავალს და ჩვენი შვილების მომავალს. აი ამ გვარებს შორის რომ არ მოხდეს ისე რომ კეთილსინდისიერი ადამიანები თუ არიან და თქვენ მათ უკეთ ცნობთ, შეგიძლიათ გამოყოთ ვინმე, ვინ შეიძლება გასაგებად მე ხარაფერს არ გამოვყოფ, სიმართლე გითხრათ, ნუ არის რამდენიმე გვარი, ნუ იგივე. არ ვიცი, ისეთ ასე პირდაპირ არ მინდა მე ხა სახალდებით და გვარებით მოხსენიება ვინმე რომ ეს ასეთია, ის ისეთია. ეს არის ამ საბჭოს მიერ შერჩეული ის ათეული, რომლის იმედი აქვს. ზოგი პირდაპირ კავშირში არიან გადაბმული ერთმანეთთან, ნუ აბსოლუტური ისეთი კორუფციული პირდაპირ მეოთხეც ალანის ნათქვამი აქვს რაც ნახე. არ ვიცი, ხა მარიამ ცისკაძესთან დაკავშირებით მე პირადად რაიმე ისეთი ცუდი არ გამიგია სიმართლე გითხრათ, მაგრამ ეს რას ხლის? რეალურად არაფერს, მაგრამ მე უბრალოდ პერსონალურად ამათეულში არ მინდა რომ თუ კი არის კეთილსინდისიერი ადამიანი აღმოჩნდეს რომ ჩვენი კლანის წევრად მოვიდა. თავარია ის რომ ამ მთელი ამ დაჯგუფების სათავეში დგანან ჩინჩალაძე, მურუსიძე და მიქაუტაძე, ხომ? აქედან ჩინჩალაძე და მიქაუტაძეს უკვე გვთავაზობენ და მურუსიძეს აცალეთ აგერ ხვალ უვადოდ დაინიშნება და მე იმასაც წარმოადგენენ, იმიტომ რომ 10-ია და 18-ია სულ წარმოსადგენი. 10 წარმოადგენეს ახლა, კიდე რო აიქნება წარმოსადგენი, დარწმუნებული იყავით, რო აცალოს ქართულმა საზოგადოებამ მათ, ბუნებრივია იმასაც წარმოადგენენ. აი საბჭოს და ეხლა თუნდაც ერთი ცალკე აღებული მოსამართლე, რომელზეც შეიძლება ვთქვათ, რომ ნუ არაფერი მასზე ცუდი არ გაგვიგია, რა შეცვლის.
არაფერს. ანუ პრინციპში, აი იმიტომ პერსონალიებამდე ამიტომ რაღაც რეზიუმესკენ წავიდეთ და რამე გამოსავალი თუ არსებობს. გასაგებია ხო თქვენ ეუბნებით პარლამენტს, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. ამ წუთში ეს ერთადერთი ბერკეტი აქვს. ხომ სამართლებრივად არ უნდა განიხილოს. არ უნდა განიხილოს. ამ პროცედურით წარდგენილი კანდიდატურები არ შეიძლება იმსჯელოს პარლამენტმა ამ პროცედურით წარდგენილი კანდიდატურები. ჩემი აზრით არც სხვა რაიმე პროცედურით, იმიტომ რომ ეს ადამიანები არც ერთი პროცედურის საფუძველზე არ მიიღებენ სამართლიან და ნორმალურ გადაწყვეტილებას. ეს ადამიანები არიან მოწოდებულნი იმისთვის, რომ საბოლოოდ ააშენონ და გადახურონ თავიანთი სტატუ სახელმწიფოში. იუსტიციის საბჭოს წევრის განცხადებაზე მინდა მიდარჩევინოთ ყურადღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, ამ იუსტიციის საბჭოში, რასაც ვარკვირდებით, ხომ? თვალსა და ხელშუა, აი ესეთი ღია ძალადობის ადგილად იქცა ეს იუსტიციის საბჭო, ხომ? თქვათ, ეს ორი არამოსამართლე წევრის მიმართ, ქალბატონის მიმართ არის მუდმივად და ამას უყურებთ ჩვენ, თქვათ, ერთმანეთ დაადანაშაულა ბულინგში გავიხსენოთ, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარემ პირდაპირ ეთერში მისი განცხადებები, რომ მე ძალადობის მსხვერპლი ვარო და გაიხსენეთ იუსტიციის საბჭოს წევრების რცევა იმ სხდომაზე, მუშტებს რო უბრახუნებდნენ, ამაზე მნიშვნელოვანი საქმე. რომ ხალბატონი ნინო არასდროს არ მოსულა ამ ეთერში, მანამდე ხშირად სტუმრობდა სამწუხაროდ მინდა ვთქვა, სასამართლოს გადაწყვეტს ამის თქმას და ამ პროცესის ახსნას და პროცესის დახმარებას, არ მხოლოდ ვინმეზე საუბარს პერსონალთან, არამედ პროცესის დახმარებას, ის ჩვენი ეთერი მისთვის ყოველთვის ღია იქნება. ეს მინდა გონიერი საზოგადოება ვართ და უყურეთ. ჩვენ ხო ჩვენი თვალით ვნახეთ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე იძახდა მსხვერპლივარ ძალადობისო, მეორე წევრი იძახის ბულინგის მსხვერპლივარო და აგერ ახლა გუშინ სოციალურ ქსელში მიყვირს რატომ ამაზე ყურადღება არავინ გაამახვილა. იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა რა სიტყვებით მოიხსენია ანა დოლიძე. ჯერ უწოდა უზრდელი, შემდეგ უწოდა უღირსი სოციალური ქსელებით და შემდეგ შეადარა ეს ისეთი წიხლი არ უნდა გეწყინოსო. ეს გახლავთ იუსტიციის რისთვისაც მოსამართლეობისგანაც უნდა გაათავისუფლო, იმიტომ რომ შეუფერებელი ქცევა. ამიტომ იუსტიციის საბჭოს მე მაგალითად იქით მივმართავ და კეთილი ინებოს ამ იუსტიციის საბჭოს წევრმა და საჯაროდ მოიხადოს ბოდიში მისი კოლეგის მიმართ ასეთი განცხადებებისათვის და თუ ის ამ ბოდიშს არ მოიხდის იუსტიციის საბჭოს აქვს სწორედ ეს დისციპლინური პროცედურები. წარმოგიდგენთ იუსტიციის საბჭოს აზროვნების წესი მათი მორალური სახე საზოგადოებაში განსხვავებული აზრის და კოლეგის მიმართ, ქალბატონის მიმართ უზრდელი, ურცხვი და ვირისგან წიხლი არ უნდა გეწყინოსო. ეხლა ამაზე უარესი და ეს იუსტიციის საბჭო ეხლა რასაც გიხარდებათ იმას რო იზავს. ნინო, ამაზე ორი აზრი. ეს იუსტიციის საბჭო არის დაკავებული მხოლოდ საკუთარი ძალაუფლების და მისი ხელმძღვანელების ძალაუფლების გამტკიცებით. სხვას ეს საბჭო არაფერს არ აკეთებს. მაგალითად, დისციპლინური სამართალწარმოება ხო ევალება საბჭოს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი. ბოლო 5 წლის განმავლობაში იცით იუსტიციის საბჭომ სადისციპლინო კოლეგიაში რამდენი საქმე გაუშვა განსახილულად? სულ 4. ბოლო 5 წლის განმავლობაში მხოლოდ 4-მა საქმემ დაძლია ის ბარიერი იუსტიციის საბჭოს. ეს არაფერს არ აკეთებენ ეს ადამიანები. არაფერს არ აკეთებენ, ისინი არასრულებენ თავის მოვალეობას. ისინი არასრულებენ თავიანთ მოვალეობას. კი ბატონო, და მე მიგრე დავასრულებთ საუბარს, მინდა ბატონო სანდრო მაინც გითხოთ. მე აღარ მსმენია დიდი ხანია ტალღების შესახებ სასამართლო სისტემაში. შესაძლოა ეს აღარ გამოიყენება პირველ მეორე ტალღა, მესამე ტალღა. ჩვენ ვიცით ვინც იდგა ამ ტალღების სათავესთან. დღეს თეატრული ამბობს რომ ის მხოლოდ წეგამდებლობის იმიტომ რომ მე ვალებოდა ამას. სწორედ ამიტომ მოვდივარ თქვენთან მეკითხით. თუ შეგიძლიათ მითხრათ აი ამ პასუხისმგებლობის რა როლი აქვს ამ წუთშიც აი ამ პროცესის მაშინაც პროცესის ავტორებს და აი სად იყო ეს მთავარი ჩაჩეხვა პროცესის და სად არის დღეს თუნდაც იუსტიციის მინისტრი რომელიც თავზდებდა რომ ამ პროცესს ჩაატარებდა წარმატებით. ვიცით მე ჩემ თავზე გაგელაპარაკებ. მოკლედ გთხოვოთ იმიტომ რომ ხო მოკლედ რა თქმა უნდა მე პირადად ვცდილობდი რომ მაქსიმალურად კარგი კანონები ყოფილიყო. მაგრამ საბოლოო ჯამში გამოდიოდა ის რაც გამოდიოდა. იმ კანონებში რაც გამოდიოდა, რა თქმა უნდა, ეს არ იყოს შორს იყო სრულყოფილებისაგან, მაგრამ ბევრი რამე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე სხვადასხვა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესი.
იგივე პარლამენტმა რომ უნდა აერჩიოს 5 და პრეზიდენტმა დანიშნოს 1 ყველა სამოქალაქო საზოგადოებისგან, ეს ძალიან კარგი წესი იყო, რასაც ყველა მიეწავა, მათ შორის ვენეციის კომისია, მაგრამ ახლა პარლამენტი ამ 5 კაციდან თუ ორს დანიშნავს მართლაც ძალიან კარგს და ღირსეულს, როგორც არიან თქვა ჯანეზაშვილი და მეორე არის კიდე ანადოლიზე პრეზიდენტის დანიშნულია, რომ ერთი კიდე ის რომელმაც გამოთქვა ხა სამწუხაროდ ბოდიში ხტი გვარი აღარ მახსოვს, მაგრამ 3 კაცი სად არის? არ ვიცით. ხო არის იქ 3 კაცი პარლამენტის მიერ არჩეული. რისთვის აერჩია ის ხალხი პარლამენტში? ამ პარლამენტმა იქ იუსტიციის საბჭოში. იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრების მთელი ის ასე თქვათ ამოცანა და მოვალეობა ხო ის არის დააბალანსოს მოსამართლე წევრების ასე თქვათ მიღებული გადაწყვეტილება. სად არის ეს რას აკეთებს ის 3 კაცი? ასე რომ ბევრი რამე იყო ხა ყველაფერს მართლა არ მოყვები იყო ის, მაგრამ მე ძალიან შორსა ვარ იმ აზრისგან რომ ეს იყო სრულყოფილი. არ იყო რა თქმა უნდა ბევრი რამე კიდე იყო გასაკეთებელი, მაგრამ აბა რას გააკეთებ თუ კი კულუარებში იქნება რაღაცა პოლიტიკურ ხელმძღვანელობასა და ამ მოსამართლეთა დაჯგუფებებს შორის გარკვეული რაღაცა გარიგებები, რომ შენ ეს გამიკეთე, მე ამას გაიკეთებ და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ ვაკვირდებით მთელი ამ წლების განმავლობაში. მადლობთ საინტერესო საუბრისთვის, სანდრო ბარამიძე, მაია მწარიაშვილი საინტერესო საუბრისთვის, მაგრამ ძალიან მძიმე თემაზე ჩვენ ნახელს არ გვინდოდათ ბოლო გადაცემაში ასეთი რთული თემები გამგვეხილა, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი მოცემულობა. მადლობა თქვენ და ჩვენ კიდევ უფრო მძიმე თემა გვექნება რეკლამის შემდეგ ჩვენ ვუმასპინძლებთ რუსუდან ტატუნაშვილს, არჩილ ტატუნაშვილის დედას წილკნიდან. მივიჩნიეთ, რომ ეს ოკუპაციის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი იყო და ყველაზე მძიმე მსხვერპლი გასული წლის განმავლობაში. დაგველოდეთ. წლის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ამბავი პოლიტმეტრში ბოლო ბლოკში ყოფილი სამხედრო მოსამსახურე 35 წლის არჩილ ტატუნაშვილი ოკუპირებულ ახალ გორში დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა 22 თებერვალს დააკავეს. ერთ დღეში კი გავრცელეს ინფორმაცია, რომ ის ცხინვალში გარდაიცვალა. ვერსია ასეთი იყო: დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაყვანისას ტატუნაშვილმა წინააღმდეგობა გაუწია სამართალდამცველებს, რის გამოც ძალის გამოყენება გახდა საჭირო. ცხინვალის ვერსიით დაკავებული იზოლატორის კიბეზე დაგორდა და საავადმყოფოში მიყვანიდან მალევე გულის უკმარისობით გარდაიცვალა. ტატუნაშვილის ოჯახმა ცხედარი 26 დღის შემდეგ დაებრუნა სამედიცინო ექსპერტიზის პირველადი დასკვნის მიხედვით არჩილ ტატუნაშვილს სხვადასხვა ადგილზე 100-ზე მეტი დაზიანება აღინიშნებოდა, რაც იმის ნიშანი იყო, რომ ის დიდი ალბათობით აწამეს. ჩვენ ახლა რუსუდან ტატუნაშვილს ვუმასპინძლებთ პოლიტმეტრში, გარდაცვლილი არჩილის დედას წილკნიდან გვერდება ის. დიდი მადლობა ხალხო რუსუდან, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში ჩვენ რაც ვიცით ბოლო ამბავი თქვენი ამბის შესახებ არის ის, რომ სარჩელი სათაურით არჩილ ტატუნაშვილი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლომ უკვე მიიღო. სარჩელი მოამზადა ცენტრმა ემპათიამ. აი რა წერია ამ სარჩელში და თქვენთვის რას ნიშნავს ამ სარჩელის სტრასბურგში წასვლა, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ჩვენთვის ამ სარჩელის სტრასბურგში წასვლა დიდი იმედია. იმედი გვაქვს, რომ დამნაშავეები დაისჯებიან. მთელი კანონის სიმკაცრით, რომ ასე უკანონოდ და უსამართლოდ მოექცნენ შვილს, ჩემ შვილს ასე გაიმეტეს და სასტიკად აწამეს არაფრის გულისთვის. მოლოდინი მაქვს მე ძალიან დიდი, იმედი მაქვს ალბათ მეტი არც არაფერი დამრჩენია, რომ ამის იმედი გამქონდეს, ამის იმედით გავცოცხლობ, რომ ის დამნაშავეები დაისაჯონ და ოსებმა, რუსებმა, პუტინმა გაიგოს, რომ ოკუპანტია და საქართველოს სახელმწიფო არის დამოუკიდებელი და შეუძლია თავისი მოქალაქეების დაცვა. ძალიან საინტერესო რამ თქვით, რომ საქართველოს სახელმწიფო და შეუძლია თავისი მოქალაქეების დაცვა. აი თქვენ მდგომარეობაში ყოფი მოქალაქე, როდესაც ამაზე ფიქრობს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ასევე, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვისაც. აი მინდა კითხოთ, ორი ადამიანია გამოკვეთილი წითელი ცირკულარით, ვინც იძებნება, ეს არის ისინი არიან დავით გურწიევი და ალიკ ტაბოევი. აი თქვენ რა იცით ამ ამბის შესახებ მეტი? თქვენთვის არსებობს უფრო დიდი წრე, იცით ვინ არიან კონკრეტული ადამიანები, ვინც
მაინც ამ წამების ფაქტში მიიღეს მონაწილეობა. Რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ორი ადამიანის შესრულებული არ იქნებოდა, ხომ? აი, რა იცით, შეგიძლიათ მეტი გითხრათ, ჩვენ დიდი ხანია არ მოგვიკითხავს თქვენი ოჯახი და სიახლეები, ბოლო ამბები რაც გაქვთ და შეგიძლიათ გითხრათ, თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ. ჩვენთვისაც მარტო ეგ ორი ადამიანია ცნობილი ჯერჯერობით, დავით გურწიევი, რომელმაც დააკავა, ის ალიკ ტაბოევიც სავარაუდოდ, რომელიც წამებაში რებულობდა მონაწილეობას, სხვა ჩვენ არავინ არ ვიცით და როცა იმაგათ დააკავებენ, მე თვითონ იტყვია. ვისი დაკვეთით იყო ჩემი შვილის დაკავება და მკვლელობა და წამება, რისთვის აწამეს. ბატონ რუსუდან, აი თუ აღარ დასდეს თვითონ მაგათი დიახ, აი თუ შეიძლება გკითხავთ, თუ გაქვთ უფრო მეტი ინფორმაცია, დღეს თუ შეგიძლიათ გითხრათ უფრო მეტი, როგორ მოხდა აი ამ გამყოფი ხაზის მიღმა თქვენი შვილი, ეს რაღაც შეტყუების თემა იყო, ეს შემთხვევითი თემა იყო, თუ რა საკითხი, როდესაც აღმოჩნდა უკვე მათ ხელში? არ შეტყუებით, თავისუფლად შედიოდა, სახლი ჰქონდა, ბებიასთან მიდიოდა ხოლმე, თავისი საკუთარი მანქანით გადაადგილდებოდა, ტვირთი გადაქონდა ხოლმე იქა და შემდეგ ისე უკან მობრუნდებოდა, ხან ბებიასთან დარჩებოდა ხოლმე და დარეკავდა, რომ მე აქ ვარ და დარდი არ გქონდეთ, არ ჩამოვალ. უცებ რა ვიცი, როცა მივიდა, მაშინ დააკავეს და წაიყვანეს და შეტყუებით არა, თავისუფლად გადაადგილდებოდა, შეზღუდული არ ჰქონდა გადაადგილება. 7 თვე გადაადგილდებოდა და არანაირი პრობლემა არავისთან არ ჰქონია. როცა დააკავეს, მაშინ თვითონ იმ გურწიევმა განაცხადა, რომ ცხინვალიდან მოვიდა წერილი, რომ დააკავეთ ის ყანჩეველი მაღალი როა, შავი მანქანით რომ შემოდის. დაკვეთილი იყო ჩემი შვილის დაკავება და მკვლელობა. აი, რამე ვერსია გაქვთ, რატომ? აი, დღეს ხომ არ თქვენთვის ხომ არ გაქვთ გაცემული ამ კითხვაზე პასუხი, რატომ მოხდა თქვენი შვილი აი ასეთი აგრესიის მსხვერპლი, რატომ გახადეს ასეთი მძიმე ფაქტის წინაშე, რატომ დაგაყენეს თქვენ? რა ვიცი, მაშინ გაზეთებშიც იწერებოდა, თვითონ ლაპარაკობდნენ ისევოსები. რომ თითქოს მაშინ პუტინის წინასაარჩევნო პერიოდი იყო და სიურპრიზის გაკეთება უნდათ პუტინისთვის, თავი გამოეჩინათ ოსებს, რომ დააკავეს ვითომ ტერორისტი სავარაუდოდ, რომ ტერორისტი იყო ჩემი შვილი ვითომ თვითონ იმითი იმართლეს იმ წუთში თავი, რომ ტერორისტული აქტი უნდა მოეწყო და დააკავეს, მაგრამ ვერაფერი ვერ უპოვეს ჩემ შვილს. არანაირი ნარკოტიკი, არანაირი იარაღი, ჩემი შვილის ერთადერთი იარაღი იყო მარტო ის ლექსი, რომელიც ჯიბეში უპოვეს და გამოაქვეყნეს ისევ თვითონ. სხვა არაფერი მოტივი არ იყო, იმათვის იყო ეს. ბატონ რუსუდან, მაინტერესებს თუ კითხულობთ ვინმე, თუ კითხულობთ ხელისუფლება, თუ კითხულობენ შესაბამისი უწყებები, ან თუ გაყენებენ საქმის კურსში, როგორ მიდის პროცესი. გასაგებია, რომ თქვენ ყავთ ადვოკატირებას გიწევთ კონკრეტული ორგანიზაცია, მაგრამ ამის იქით თქვენ მიმართ ინტერესს გრძნობთ თუ არა, მხარდაჭერას გრძნობთ თუ არა, თქვენი შვილი ოკუპაციის მსხვერპლი გახდა. ეს არ არის თქვენი ოჯახის პრობლემა, ხო? მხოლოდ ეს სახელმწიფოს პრობლემაა, პირველ რიგში ხელისუფლების პრობლემა. კი, როგორ არა, ჩვენ საქმის კურსში ვართ ყველანაირად ინფორმაციასაც ვღებულობთ. მთავრობის წარმომადგენლებიც დღეს ქალბატონი ციხელაშვილიც იყო მობრძანებული ჩვენთან. მადლობას ვუხდი ყველას. იმ პერიოდშიც, ვინც გვერდში დაგვიდგა, ვისაც როგორ შეეძლო და რანაირადაც შეეძლო, მე რახან ჩემი შვილი მიცვალებულიც არ დავკარგე, მთელი 26 დღე ველოდებოდით მის გადმოსვენებას, უკვე თითქმის იმედიც აღარ მქონდა, რომ ესეთი ღვთის რისხვა იყო, რომ იტყვიან ჩვენთვის, ჩვენი ოჯახისთვის და ჩვენი სოფლისთვის, რომ ასე გაგვაწამეს ჩვენც. მიცვალებულიც დააპატიმრეს ჩემი შვილი.
აი ქაბატონ რუსუდან მადლობა რომ მიიღეთ გაცემაში მონაწილეობა მადლობა კიდევ ერთხელ აგაღელვეთ და უკაცრავად ბუნებრივი ამისთვის თქვენი შვილი დაჯილდოვდა ღირსების ორდენით სიკვდილის შემდეგ მისი გვარი და სახელი ყველა მიცის ეს არ არის თქვენთვის არანაირი შრება ახლა ამ წუთისთვის მაგრამ აი მინდა მაინც კითხოთ როგორც მოქალაქეს თქვენი ოჯახი არის ოკუპაციის მსხვერპლი ამ ქვეყანაში ახლა თქვენ გიყურებენ ადამიანები მათ შორის ისეთებიც ვინც არ მიიჩნევს რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამ ქვეყნის დღეს და შეიძლება ამ რეჟიმში გაგრძელება ან შეიძლება იმ ქვეყანასთან რაღაცნაირად ლოიალური ურთიერთობების რაღაც თბილი ურთიერთობების განვითარება რომელიც ამას აკეთებს. აი თქვენი პოზიცია თუ შეგიძლიათ გამიზიაროთ ამ თემასთან დაკავშირებით. აი ღირსების ორდენით კი დააჯილდოვეს ყურადღება გამოიჩინეს ჩემი შვილი ცოცხალს უნდა ეტარებინა ჩემს შვილს ეს ღირსების ორდენი ისეთი პიროვნება იყო. ანუ ყველას თავისებურად ესმის ზოგს რავი მოწონს რუსული პოლიტიკა. ჩემი შვილი ვერ ეგუებოდა მონურ თავისუფლებას და ამას შეეწირა ნამდვილად. დიდი მადლობა. მადლობა ქაბატონ რუსუდან. მშვიდობას გისურვებთ და გაძლებას ბუნებრივია რუსუდან ტატუნაშვილი გვერდებოდა წილკნიდან არჩილ ტატუნაშვილის დედა. ჩვენ სტუდიაში ზაალ ანდრონიკაშვილი ყავს ფილოლოგი, რომელთაც გვინდა რომ დღეს დავასრულოთ აი ჩვენ გადაცემის ბოლო ნაწილი. სამშვიდობისა ზაალ ჩვენ ერთად უსმინეთ ქაბატონ რუსუდანს და მაინც საინტერესო რამ თქვა რომ მინდა რომ დაინახოს ყველა პუტინმა და მთელმა რუსეთმა რომ ამ ქვეყანას შეუძლია თავისი ინტერესი დაიცვას და თავისი მოქალაქის ინტერესი დაიცვას. აი რა განცდა გაქვთ თქვენ ახერხებს სახელმწიფო ამას? საკუთარი მოქალაქეების ინტერესების დაცვა. ინტერესებს ჩვენ გასაგებია რომ დეოკუპაციაზე ახლა ვერ ვისაუბრებთ. ვერც მოქმედ ხელისუფლებას ვერ ვუსაყვედურებთ. ასე არაადეკვატურები ვერ ვიქნებით ხომ რომ რატომ ვერ წევს იქით თქვათ, რატომ ვერ ახერხებს მცოცავი ოკუპაციის შეჩერებას. აქ კითხვის ნიშნები არის, მაგრამ მაინც აი რაც რეალისტურია რომ დაიცვას თუნდაც უკვე გარდაცვლილი საქართველოს მოქალაქის ინტერესი მაქსიმალურად. აი ამის შეგრძნება გააქვთ. ცოტა ძნელი სათქმელია, ცოტა უფრო რთული და ალბათ უფრო კომპლექსური პრობლემა არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცეების გაკეთება ხერხდება, რაღაცა მინიმალურ დონეზე, თქვა ბუნებრივია რომ ჩაერია სახელმწიფო იმაში, რომ თუნდაც არჩილ ტატუნაშვილის გადმოესვენებინათ არჩილ ტატუნაშვილი საქართველოში, ხო თუნდაც 26 წლის დღის შემდეგ. მაგრამ ნუ ბუნებრივია ეს მთლიანად არის ჩართული რაღაცა უფრო დიდ პოლიტიკურ ჩარჩოში და აი ამ უფრო დიდ პოლიტიკურ ჩარჩოში მე მგონი საქართველოს დღევანდელი საგარეო პოლიტიკა ცოტა უფრო დაგვიანებულია შეიძლება ითქვას, ხო? საქართველოს მაშინ როდესაც თქვა სიტყვაზე ევროპაში ყოველ შემთხვევაში დასავლეთ ევროპაში ან ევროკავშირში იცვლება დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, იცვლება დრამატულად იცვლება ისე რომ რუსეთი აღარ ითვლება აღარნაირად სტრატეგიულ მოკავშირედ, რაც იყო პრინციპში ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ოფიციალური განცხადება, ყოველ შემთხვევაში ოფიციალური განცხადება დიდი ხნის განმავლობაში, დღეს ესე აღარ არის, ხო? დღეს რუსეთი აღიქმება საფრთხედ, ნატო აღიქვავს დღეს რუსეთს საფრთხედ და ასევე ევროკავშირის ცალკეული ქვეყნები აღიქვავენ რუსეთს საკმაოდ სერიოზულ საფრთხედ, ხო? ამ პირობებში საქართველოს კიდევ ლაპარაკობს რაღაცა ურთიერთობების დათმობაზე, დაალაგებაზე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ნუ რეალურად ეხლა ჩვენ უკვე ვართ ისეთ სიტუაციაში, მთელი მსოფლიო პრინციპში უკვე მისულია იმ აზრამდე, რომ ამ სახელმწიფოდან რუსეთისგან მომდინარეობს ძალიან დიდი საფრთხე და ჩვენ ვართ უშუალო მონაწილეები აი ამ ნახევრად ცხელი, ნახევრად ცივი, ნახევრად ჰიბრიდული, ნახევრად არაჰიბრიდული ომისა, ხო? იმიტომ რომ ეხლა რაც ხდება თქვა სიტყვაზე არჩილ ტატუნაშვილის შემთხვევა, ეს უკვე აღარ არის არანაირი ჰიბრიდული ომი, არც საზღვრის გადმოწევა და მცოცავი ოკუპაცია არ არის ჰიბრიდული ომი და პრინციპში რუსეთი თქვა აბსოლუტურად ერთნაირ პოლიტიკას აწარმოებს, ან ერთნაირ ომს აჩაღებს, თქვა სიტყვაზე აღმოსავლეთ უკრაინაში, გნებავთ აზოვის ზღვაში და გნებავთ თქვა თქვენ გრძნობთ რომ რუსული ინტერესი მეტად შემოვიდა ქვეყანაში და ამას ხელისუფლებამ ხელი არ შეუშალა, ან ვერ შეუშალა, აი ესეთი შეგრძნება გააქვთ? კი, რა თქმა უნდა, პრინციპში იზრდება და
პირდაპირ აღარ მოქმედებს რუსეთი, ხო? ეს აღარ არის თქვა რაღაცა ესეთი უშუალო და ხისტი პროპაგანდა, მაგრამ სუბლიმინალურად შეიძლება ითქვას, რომ კი, გაზრდილია რუსული გავლენა საქართველოში და ეს რუსული გავლენის გაზრდა თქვა სიტყვაზე მაინც და მაინც პრორუსულობას არ გულისხმობს ყოველთვის, ხო? მაგალითად ისეთი ძალები, როგორც არის ქართული მარში, პატრიოტთა ალიანსი, ხო? აი ეს არის ფაქტიურად ის რაც უნდა რუსეთს და ის რასაც აკეთებს რუსეთი რუსეთშიც და უკრაინაშიც და მთელ რიგ ქვეყნებში, ასევე ევროკავშირის ტერიტორიაზე. ანუ რას? ეს არის საზოგადოების პოლარიზაცია, ეს არის ქსენოფობიის გაღვივება ზიზღისა, თქვათ და ნეგატიური დამოკიდებულების ყველანაირი უმცირესობების მიმართ, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობების მიმართ და შუღლის და ფაქტიურად რაღაც ეს ცივი სამოქალაქო მდგომარეობის შექმნისა, ხო? ეს ამას ხედავთ ჩვენ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ევროპაში, ხო? და საქართველოში ამან იმუშავა, აი როგორ ფიქრობთ, ამას რეალური ხარდაჭერა რამდენი, ეხლა ჩვენ ვერ გავზომავთ ამ 3 წუთში, მაგრამ საპარლამენტო არჩევნებში რეალური ხარდაჭერა ამის იზრდება და არის, ხო? ამ რეალურად ეხლა შევხედოთ, ხო, საქართველოში არასდროს არ ყოფილა თქვა კონფლიქტი ქრისტიანებს და მუსლიმანებს შორის, ხო? დღეს არსებობს ეს რამდენიმე წელია ასეთი კონფლიქტები არ ჩვენ ხედავთ რომ პრინციპში რაღაცა წარმატება აი ამ პოლიტიკას აქ ანუ რუსული პოლიტიკა ისევ და ისევ ხო ეს რუსული ჰიბრიდული ომი ეს არ არის მაინც და მაინც ის რომ ვიღაცად გაზდა რუსეთის დროშებს აფრიალებს აქეთ-იქით ან იძახის რომ გაომარჯოს პუტინს და გაომარჯოს თქვა იმას რომ რუსეთის იმპერიას ეს არის საქართველოს შიგნით პოლარიზაციის გაჩაღება და საქართველოს ჩართვა რაღაცა აი უსასტიკეს უბნელეს ქსენოფობიაში. დაშორება შესაბამისად დასავლეთთან და შესაბამისად მისი დაშორება ევროკავშირისგან და ნატოსგან, თუმცა ევროკავშირის ქვეყნებშიც იგივე ხდება, ხო? თქვა სიტყვაზე გერმანია. ეს თუ დაგვამშვიდებს. ეს ვერ დაგვამშვიდებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა ამ უზარმაზარ ქვეყნებს როცა აქვთ ამხელა პრობლემა, ხო? საქართველოში რა ხდება, ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ. ჩვენი მთავრობა ჩვენ ამას არ გვეუბნება. მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ გერმანიაში ბუნდესტაგის სერვერში შეაღწიეს რუსმა ჰაკერები. ხო? ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა, იმიტომ რომ რაღაცა სასწაული დაცვის სისტემა აქვს და ნუ არის ამხელა სახელმწიფო, რომელსაც პრინციპში შეუძლია თავისთავად კარგად დაეჭვას. საქართველოში რა დონეზე არის ინფილტრირებული, ჩვენ არ ვიცით, ხო? ჩვენ ვიცით, რომ აი ბატონი მალერი მუშაობს იმაზე, რა ქვია, რუსული გავლენის დადგენაზე ამერიკაში, ხო? რამდენად ჩაერია რუსეთი ამერიკის არჩევნებში, ხო? ამხელა ქვეყნის ეს სახელმწიფო, ხო? ყველაზე ძლიერი სახელმწიფო დედამიწაზე. ჩვენ სერვერზე გასეირნოს პირდაპირ რუსული წლის განმავლობაში, ხო, რაღაცა ამხელა რაღაც უზარმაზარი შესაძლებლობებით აღჭურვილი სპეციალური კომისია გამოძიება მუშაობს ამაზე, ხო? და ნუ დაადგინეს, უკვე რაც დაადგინეს, არის იმდენად წარმოუდგენელი და სკანდალური, რომ არ ვიცი ამაზე. ეხლა ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ საქართველოში რა ხდება, ხო? უბრალოდ ჩვენ ეს არ ვიცით, ჩვენი მთავრობა ამას არ გვეუბნება, ჩვენი სპეცსამსახურები რას აკეთებენ, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენს მიმართ ჩვენი მთავრობა ამ შემთხვევაში არ თვლის თავს ანგარიშვალდებულად და ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ პრინციპში რუსული გავლენა საქართველოში შეიძლება იყოს ძალიან დიდი, გამომდინარე იქიდან, რაც ვიცით ჩვენ სხვა ქვეყნებიდან. რაც ვიცით ჩვენ თქვა სიტყვაზე უკრაინიდან, რაც ვიცით ჩვენ გერმანიიდან, რაც ვიცით ამერიკიდან და კიდევ ბევრი სხვა ქვეყნიდან. აი მოცემულობა პოლიტიკური ასეთია, ჩვენ ნახეთ პოლარიზებული სივრცე ახსენეთ თქვენ და შესაძლოა ესეც იყოს რაღაცა თვალსაზრისით, კეთილშობილი მეზობლის ინტერესში, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში მოქალაქეები, საზოგადოებაც და პოლიტიკური გარემოც იყოს ხომ ასეთი დოზით პოლარიზებული, აქ უფრო მარტივია. სერვერებზე სეირნობაც თუ კი სუსი არის დაკავებული შემდეგ თქვა თუ საფრთხების სამსახურე პოლიტიკური პროცესის ჩიდათი და არა თქვა განსაკუთრებული ყურადღებით და სმენადობით გარე თემებზე მით უმეტეს. აი ამ პროცესში რამდენად მსუყია დღეს როგორ ფიქრობთ ნიადაგი საიმისოთ რომ შიდა პოლიტიკურ თემებს გულისხმობს საიმისოთ რომ ეს ან შემცირდეს, ან გაიზარდოს, ან პერსპექტივაში როგორ ხედავთ მოქმედი ხელისუფლების, მოქმედი პოლიტიკური სივრცის
ხელში აი ამ თემებს? სამწუხაროდ კარგს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო, არანაირი ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთების საშუალება მე სამწუხაროდ არ მაქვს. იმიტომ რომ ვერ ვხედავ, ან ყოველ შემთხვევაში ისევ და ისევ ჩვენი მთავრობა არ გვეუბნება არაფერს იმ ნაბიჯების შესახებ, რომელსაც ის დგავს ამ მიმართულებით, ხო? ან აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის პრინციპში რაღაცა თითქოს და დეესკალაციის პოლიტიკიდან გამომდინარე რეალურად ან არაფერს არ აკეთებს, ან არაფერს არ ახმაურებს, მაგრამ აი ინფორმაციული ვაკუუმის ფონზე ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ რუსეთს აქვს საკმაოდ კარგი და ესეთ ნაყოფიერი ნიადაგი იმისთვის, რომ გააგრძელოს თავისი სრულიად დესტრუქციული მუშაობა საქართველოში, როგორც თავისი სპეცსამსახურების საშუალებით, ისევე თავისი გავლენის უშუალო აგენტების საშუალებით, როგორც არის ეს ქსენოფობიური ორგანიზაციები საქართველოში, რომელთა ნაწილიც საქართველოს პარლამენტში არის წარმოდგენილი. მადლობა ზაალ ანდრონიკაშვილს, რომელიც საუბრობდა ჩვენთან ეთერში. ჩვენ მოგვიწევს და კარგია მაინც რომ ფინალში ბედნიერი დასასწავლებელი ვუსურვოთ ჩვენს აუდიტორიას და უკეთეს წელი ბუნებრივია. იდეალიზების გარეშე და რაღაცა მაქსიმალიზმის გარეშე უბრალოდ უკეთესი წელი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის. თქვენთვის? დიახ. დიდი მადლობა იმისთვის ჩემს აუდიტორიას, რომ და TV პირველის აუდიტორიას, რომ აქტიურად გვადევნებდით თვალს TV პირველის ტოქ-შოუებს, TV პირველის საინფორმაციო გამოშვებებს. ჩვენი რეიტინგი წელს გაიზარდა, ნდობა გაიზარდა შესაბამისად და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ თქვენ არ დაგაღალატებთ. მადლობა.